Sağ olun şu da bu bro. Anglet. Çema video olayım ha. Romelits. Tamu deni mi dresin? Konda. Çatırılı. Zayıf bu da. Amerika şehirte buluştadı. Bize gretso de bul. Elçs. Sakartoluşi. Kelly Degnan'ın vizits. Soğanetçi გამოიწვია ასე ნებათა ღელვა რამოდენიმე ადამიანთან შელაპარაკება მომიწია ეგ რაღაც ცოტა კომენტარები იყო დასმული სვანი ხალხიდან სვანი კუთხიდან სვანთის შვილებისგან მე ხო უთხარი ამ ადამიანებს რომ ახლა ამ წუთში ვიმყოფები იძულებით ემიგრაციაში და სადაც ვიმყოფები ესა პოლონეთის რესპუბლიკა თუ ნახევარი საქართველო გაფანტულია გასაგებად უთხარი ყველასა კიდე ერთხელ ვიმეორებ თუ კიდე ვინმეს აქვს იმის სურვილი რომ მე ჩემთან პირადი კომუნიკაცია შედგეს მე ამის პრობლემა არ მაქვს არასდროს არ ყოფილი ვარ მშიშარა გამქცევი ლაჩარი თუ ვინმეს აქვს ჩემი ნახვის სურვილი აქ ავარ და არა მარტო ჩემი ჩვენი ნახვის სურვილი ვისაც აქვს ვისაც ყვაქ ეს შეხედულებები ამ საკითხებთან დაკავშირებით და არა პრობლემა სადაც არ უნდა ვიყო მე არავის არ ვემალები და ყველგან ჩემი სახელით და ჩემი ღირსებით დავდივარ და თუ ვინმეს აქვს სურვილი, კი ბატონო, კიდე ერთხელ ვადასტურებ აქ. თუ ვინმეს უნდა რომ ამ თემასთან დაკავშირებით ცოტა ესეთი კომენტარებში კი არ იყოს რაღაცა იქ შეურაცხყოფელი და მამისტოლა ხალხიდან ეს რას ბოდავს და იქ ზოგ-ზოგი ერთებიდან კიდე აქეთკენ რაღაც პრივატიზება სვანეთის რო თურმე მარტო მათ ეკუთვნის სვანეთში რაც მოხდა რო აი მაგათმა შეაფასონ ეგრე არ ხდება რა. თუ ვინმეს აქვს ღია დიალოგის სურვილი, კი ბატონო, ახლა როგორც აქვს 21 საუკუნე არის და ღია დიალოგით ვისაუბროთ, თუ არა და პრივატულადაც აი პირისპირ შეხვედრაზეც მე არ მაქვს რანაირი პრობლემა რა. აქედან გამომდინარე გელოდებით რა, ვისაც გნებავთ. ახლა უბრალოდ დღეს მე მინდა მიხედეთ მოლოდ რა ერთი რა ეხლა რა შეეხება იმ საკითხს, რომ რასთან დაკავშირებითაც დღეს მე მინდა საუბარი, ეს თემა არის არა მარტო ეს თემა, სვანეთი მარადიულად იყო საქართველოს მტრების სამიზნე. განსაკუთრებით გააქტიურდა ბოლო დროს აქ შეუიარაღებელი თვალით ჩანს, ვინც სვანეთის კუთხის შვილი არის და სვანეთი იცის თუ როგორ ხდება ჩვენ ცნობიერებაზე, ჩვენ მენტალობაზე, ჩვენ ეთნოფსიქიკაზე შეტევა. ხელისგულზე გაერჩევა ეს ყველაფერი, იმ დონეზეც კი იმუშავეს ჩვენმა მტრებმა, რომ დავით აღმაშენებლის მიმართ უკმაყოფილება ზოგ-ზოგი ერთმა გამოხატა ღიად და რაღაცა მოჭორილი ისტორიებით და ასე შემდეგ. მოკლედ, დღეს საუბარი მექნება პირდაპირ ეთერი მექნება ჩემი კუთხის კაცთან, ბალსზემო სვანეთის შვილთან. უბრალოდ თემს ვადასტურებ, თორე სვანეთია. კარგ ქართველთან, რომან ხარძიანთან, რომელიც ისევე როგორც უამრავი სხვა ქართველი დღესდღეობით სამშობლოში არ იმყოფება, არის იძულებით ემიგრაციაში, მაგრამ არსებობს იძულებით არსებობს პოლიტიკური ემიგრაცია, შრომითი ემიგრაცია და არსებობს ასევე სამედიცინო ემიგრაცია სიცოცხლის გადასარჩენად. და ჩემი მეგობარი ამ მომენტისთვის იმისთვის, რომ საკუთარი სიცოცხლე გადაერჩინოს, იმყოფება ემიგრაციაში. იმიტომ რომ ჩვენმა სამშობლომ გაწირა ეს ადამიანის სიკვდილისთვის. ეხლა ადამიანი, რომელიც ამ მდგომარეობაში იმყოფება, მძიმე სენს ებრძვის, მიუხედავად ამ ყველაფრისა, სულით გულით ამ ყველაფერს უყურებს, ხედავს, სურვილი გამოთქვა, რომ გვესაუბრა ამ თემთან დაკავშირებით ღიად. ამ თემასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ და ასევე მინდა მე ერთი რაღაცა ვთქვა, ეს ეხება კარგ ქართველს, კარგ სვან, ღირსეულ სვანს, ერეკლეს აღლიანს,
როგორც ინფორმაცია გავრცელდა და როგორც ჩემამდეც მოვიდა ინფორმაცია, ბატონ იერეკლე იმყოფება ჩემი უფროსი მეგობარი, თამამად შემიძლია თავს მიცემ მის უფლება ამ მომენტისთვის თურქეთში სამკურნალოდ. Და მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის სამარცხვინო, სამარცხვინო, თუ ეს ინფორმაცია სწორი არის, რომ ერეკლე საღლიანს აქვს პრობლემა იმისი, რომ ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით უზრუნველყოფა მოხდეს. ისეთი ქართველები, როგორც ერეკლე საღლიანი არის, სრულიად საქართველოს ხელის გულზე უნდა ყავდეს. მე მინდა თავშივე თქვა, დავსვა ერთი კითხვა. ერეკლე საღლიანს სიცოცხლის გადასარჩენად ჩენად თუ დახმარება სჭირდება, სად არიან ამდენი წარმატებული სვანობა, ამდენი ბიზნესმენი, ამდენი პოლიტიკოსი, ამდენი რა ვიცი ვინ, ვინ საკუთარ თავს რაღაცას უწოდებს სხვა რაღაცისთვის, რო ძალიან ესეთი ღირსეულ ქართველებს რატო უწევთ საკუთარი სიცოცხლის გადასარჩენად საზოგადოებისთვის დახმარების თხოვნა. არ ვიცი, მე ამ ინფორმაციას ვამოწმებ და თუ ეს ასე არის და თუ დიდი ალბათობით ასე არის, რა თქმა უნდა, ჩვენც ემიგრაციაში მყოფი ქართველობა ვინცა ვართ, ყველა რასაც შევძლებთ, როგორც შევძლებთ, ჩამოკრებათ და დავეხმარებით ერეკლე საღლიანს და მის ოჯახს და ყველა ქართველი ვალდებული ესეთი ღირსეული საქართველოს შვილი გადაარჩინოს ასეთ რთულ დროს და უდგეს გვერდით. ეხლა მინდა მიმართო, რომ ან თუ კი იმყოფები, შემოსული ხარ ვიდეო ლაივში, გამომიგზავნე ვიდეო ლაივში დამატების პირდაპირ ეთერში, ვისაუბრობთ ამ თემებთან დაკავშირებით, ველოდები მოთხოვნას პირდაპირ ეთერში ჩართვის და ვისაუბროთ. ველოდები, როგორც ხედავ, რომან ხარძიანი იმყოფება. ველოდებით რომანს. საღამო მშვიდობის, მუხბე. მშვიდობა მოგცეს უთალმო, მშვიდობა. როგორ ახალ შემოგევლო? რა ვიცი, რომან, რო გითხრა, კარგათო, კარგათ ვერა ვარ. სამშობლოდან შორსა ვარ და ხედავ ჩემ სამშობლოში რაც ხდება და ვარ ისე, როგორც უნდა იყოს ემიგრაციაში მყოფი ქართველი, მაგრამ ისე იმაზე უკეთესად, ვიდრე შენახარ ჩემო ძმაო. ჯანმრთელობა მაინც მაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიარსებ. შენ როგორ ახარ? მეც ღვთის შეწევნით მიყვები, მე მელა უფლის წყალობით ვაკვირდებოდი ახლა, ვისმენდი შენ გულის ტკივილს იმას. მე აქ მარტო კი არ ვაკვირდები მაგას, ერმილე, ზოგადად ჩვენ ბევრჯერ ვისაუბრია და ყოველთვის იგრძნობა შენიდან ის გულის ტკივილი, რაც მამულიშვილობას ეხება, რაც ქართველობას ეხება, რაც სინდის ნამუს ეხება და ეგ მარტო შენი და ჩემი კი არა, ყველა ვაჟკაცის, ყველა ღირსეულის, ყველა კარგი ქართველის გულის ტკივილია, სამწუხაროდ, სამწუხაროდ გულის ტკივილი არის. იმიტომ რომ დავაკვირდები დღევანდელ ცხოვრებიდან გამომდინარე, ფიქრობ, რომ უმცირესობაში ისინი კი არა, ჩვენა ვართ უმცირესობა, ვინც ღირსეულად, კონსერვატიულად მოაზროვნე ადამიანები ვართ, ვისაც უყვარს ტრადიცია, საქართველო, სამშობლო, ის ჩვენი ადათ წესი, ის ჩვენი კულტურა, ჩაცმა. და ამიტომ ალბათ ვისაუბრებთ, შევეხებით, ამით მაინც მივაწვდინოთ იმ ხალხს ჩვენი გულის ტკივილი, ჩვენი აზრი და ბევრი ჩვენი თანამოაზრე
თანამებრძოლი ადამიანი, რომელსაც ჩვენ სავით შესწირვაგული ალბათ ჩვენ გვერდში იქნება და ეს ფიქრობ მე არის დროებითი გამიგე მარადიული არაფერი არ არის და ყველაზე სამწუხარო ის არის რომ ჩვენ ქართველები სვანეთში დაბადებულები ჩვენ ადგილზე ვრჩებით ჩვენ საქართველოში ვრჩებ ყველა წავა თავის ადგილას ელჩიც ყველა შემოსული სტუმარი აჯახში რომ მიიღო სტუმარი ყოველი სტუმარი თავის დროზე ტოვებს და მიდის. მიდის მადლიერი. ჩვენ არ გვეშლება არც სტუმართმოყვარეობა, არც ქართველობა, არც ღირსება. მაგრამ ეს აღნიშნავს იმას, რომ ჩვენი ქულების ასამაღლებლად, ჩვენი თანამდებობის შენარჩუნების გულისთვის ის ღირსება, რაცაც ჩვენი სვანური ქართული ტრადიციული ქუდი ქვია მივცეთ იმის უფლება იმ ადამიანებს რომელსაც არამსუ დახურო არამედ უბრალოდ ხელის მოკიდების უფლებაც კი არა და შენახლა ეს ბოდიშის მოხდით ერთ რაღაცას ვიტყვი უბრალოდ მე კი შევეცადე ამეხსნავის თან მქონდა საუბარი და როგორ მაგრამ მოდი სანამ გადავიდოდით მაგ საკითხთან დაკავშირებით მე უბრალოდ მინდა აი ხშირად ხდება იცი აი ნაცები, ქოცები, ეს მთავრობა კარგი, ის მთავრობა ცუდი, რაც ერთი სახარებაში წერია ღმერთო დაამფარე მთავრობის მოყვარულობისგანო და საქართველოში რა ყველაფერი უღმა ხდება, თუნდაც სახარების საწინააღმდეგოდ ღვთისმშობლის წირხვედრ ქვეყანაში. და რა მინდა ეცი გითხრა, მე მინდა უბრალოდ შენი პირადი ისტორია ამ ძიმესენთან ბრძოლაში. იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ მეგობრები ვართ, ხო? აი როგორც ერთი რიგითი ქართველი სვანი კაცის მოდი ამიდან მინდა რა პირველ რიგში დავიწყო ამათ რომ კითხო ხო ადამიანი არის მთავარი ღირებულება რა ამათთვის რომ კითხო შენ როგორც ადამიანს როგორც ქართველ კაცს რამდენი წელია გიწევს სიცოცხლის გადარჩენისთვის ბრძოლა უცხო ქვეყანაში საერთოდ უცხო საზოგადოებაში საერთოდ ისეთ ქვეყანაში რომელთანაც არანაირი რომელსაც არანაირი ვალდებულება არ გააჩნია ჩვენ მიმართ. როგორ გვექცევიან ჩვენი სახელმწიფო? ძალიან მოკლედ, რამდენი ოპერაცია, რომელმა ქვეყანამ რა გაგიკეთა? და დღეს ადიმყოფები, მოდი, ჯერ მოდი ამითი მინდა უბრალოდ დავიწყოთ და გადავალთ უშუალოდ მაგაზეც. რაც შეეხება ახლა ჩემ პირადულ ცხოვრებას, სამწუხაროდ მომიწია მეც ბევრი ჩვენი ქართველის როგორც მათ ჯანმრთელობის შენარჩუნების მიზნით ქვეყნის დატოვება ალბათ გამოსავალის ძებნაში ადამიანი ყველა ხერხს ხმარობს რომ მიხვიდე იმ ადგილამდე რომ შენ აგადგეს საშველი მე რა 2014-ში დამისვეს დიაგნოზი ესამე სტატიას მისულა. ა სანამ გავშიფრავდე ყველაფერს მინდა ვისარგებლო შემთხვევით და აქიდანვე მადლობა და მადლიერება გამოვხატო ხალბატონის რომლის წყალობითაც დღეს მე აქ თუნდაც აქ საუბარი რომ შემიძლია და სიცოცხლე შემინარჩუნეს არის ექიმი ხალბატონი ნინო შარაშენიძე რომელმაც ნუ იმ პერიოდისთვის მისთვის ყველა პაციენტი ალბათ ერთნაირია მაგრამ მე უფრო დავასკვნი რომ მისთვის ყველა პაციენტი თავის ძმას და დასხედავს ისი ერთი შემოსვლა პალატაში ერთ თერაპიას ნიშნავდა იმდენად დიდსულოვანი იყო რა სამწუხაროდ ვერ გაწვდა ვერც ის ვერც მე რომ გამეგზელებინა საქართველოში და ჩემთან ერთად იწვა ჩემი ძმაკაცი ჩემი ძმაკაცური კაცი მამუკა მელაძე რომელიც წამოიყვანეს შვეიცარიაში მისმა მეგობრებმა ძმაკაცებმა და
გარკვეული დროის მერე მიკავშირდება, რომ ერთი წუთი არ დაკარგო დრო, ჩამოდი აქამდე, ჩამოდი აქამდე და ხვდები და აქ არის ის ადგილი, სადაც შენ და მე გვიშველია. სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ მას ვერ უშვებს. ჩამოვედი შვეიცარიაში, როგორც ტოლვილი ჩაუბარდი. და ალბათ ბევრი ადგილას ოჯახშიც არ ექნებათ ისეთი მიღება მე რომ მიმიღეს. 6 წელი გავატარე. და თავიდან ბოლომდე დაიწყეს ჩემი ზეზრუნვა. ახლა ეს რამდენი დამჭირდა რა არ დავკონკრეტებულა. მომა, რატო გეუბნები იცი, რადგან მე მესმის ყველაფერი უბრალოდ. მოკლედ რომ ვთქვა, რამდენი ოპერაცია და დაახლოებით რამდენი თანხა დახარჯეს იმისთვის, რომ დღეს შენ რომ ახარჯიანი ცოცხალი იყო. რაც შეეხება ოპერაციებს, 26 ჯერ გამჭრეს, გამკერეს. 24 კურსი ქიმიოთერაპია ჩავიტარე. და ხუთი ნარკოზი. ამ ყველაფრის მერე თავჯექი თითქოს როგორ იცი, აი მოუძებნე ისევ თავი, იმიტომ რომ მათმა მე საფუძვლიანად მიმკურნალეს. რასაც სამწუხაროდ საქართველოზე ვერ ვიტყვი. მე მაგის თქმა მინდოდა უბრალოდ რატო იციე რომ ჩვენ არის ჩვენ ევროპას ბაძავთ უარყოფითი მხრიდან. ჩვენ დადებითი საავს. თუ ავიღებთ აქედან მაგალითს, რომ ჩვენთან უბრალოდ თერმის გამგეს მინისტრი გონია თავი და მას ტალონიც ეკუთვნის, რომ ბენზინი არ დახარჯოს. ჩუქი არ გადაიხადოს. აქ სხვა ცხოვრება. აქ მინისტრი რო მინისტრია იმას სახელმწიფო ეუბნება, მე გაძლევ შენ ხელში. გინდა ფეხითი არე, გინდა მანქანით, გინდა და დადის ხალხი სახელმწიფოს ეუბნებზე კი არა. ავიან თუ ჩვენთან რატომღაც თუ ოდნავ თანამდებობა გაქვს ცდილობენ, რომ ჩვენ უბრალო საშუალო ხალხის ზურგით იცხოვროთ. ჩვენ რომელსაც შეიძლება 400 მანეთიანი ხელფასი რაც უნდა ავიღოთ. საწვალებელი გვაქვს ვერ შოულობთ და იმ 400 მანეთით წამალიც უნდა ვიყიდოთ, კომუნალურებიც გადავიხადოთ. ყველა გადასახადი გადავიხადოთ. ადამიანები, რომელიც მოკალათებულები არიან და ათასობით ლარს ხელფას ხებულობენ, იმათ ტალონი ეკუთვნით. ბენზინი არ უნდა დახარჯონ. არა, ეხლა ეგ ცალკე თემა არის, თუმცა დღეს ეხლა საქართველოსში მიმდინარე მოვლენები, რომელიც ხდება უშიშროების ოკუპირებული ქვეყნის უშიშროების მინისტრის მოადგილე, რომელიც სოციალური სიღატაკიდან მოვიდა უშიშროების მინისტრად და მინისტრის მოადგილედ და მერე რუაბინა სასტუმროები, ბიზნესები, ცოლზე 34000-იანი მანქანები, საჩუქარი, ცალკე ბრილიანტები და ამაზე ხო არაა საქმე? და სამშობლოს პირდაპირი ღალატი. საქართველო ის ქვეყანა ხო არის, სადაც მოღალატეებს დაფნის გვირგვინებს ადგამენ თავზე? და ეს ამდენი ხან ელამ ყველაფერი იცოდა ამ ადამიანს პირადად, ჩემი დაჭერა უნდა და ჩემი ძმის უნდა განადგურება უნდა და ჩვენი ტერორიზმის ბრალდებით სხვათა შორის და რადგანაც მქონდა საბრძოლო წარსული, აი ამაზე ცდილობდნენ. უბრალოდ მე მაქალს ეხლა წავიდა საუბარი. ამ ხელასი ბინძურეები ხდება ჩვენ ქვეყანაში. აი საგანელიძე ავიღოთ, რომელსაც 28000 აქვს თვეში შემოსავალი. მე ხა ევროპაზე რატო ვთქვი, შენს მიმართებაში 26 ოპერაცია, ხო? 26 ოპერაცია. უცხო საზოგადოება, უცხო ქვეყანამ, საერთოდ უცხო ადამიანებმა მიიღება, ყურადღება, რაში ევალებათ? მაგრამ ადამიანი, სადაც არის ღირებული, უცხო ქვეყნის მოქალაქეც არის მათთვის ღირებული და ამ შემთხვევაში შენ და
შენ მარტო არა, უამრავი ქართველი კიდე, ხო? და მე მინდა ერთი რაღაცა გითხრა. მე ახლა აუდიტორიამ ჩვენმა არ იცის, საიდან უნდა იცოდეს, რომ როდესაც მე დედა მყავდა თბილისში მეყვანილი საავადმყოფოში, ექიმთან სამკურნალოდ, უცებ სულ მოულოდნელად როდესაც შევხვდით ერთმანეთს, მე შენ მაშინ ევროპაში მეგონი კიდე. და უბრალოდ სვანურ ენაზე დაძახილი აი ტკივილიდანა გამოსული ხმარო და უცებ რო შემრჩი ხელში ეს იყო გაგაოგნებული ვიყავი რო და მე რამის არის მაშინ ახლაც მახსოვს რომ ჩვენმა პრეზიდენტმა აღიარა მაშინ რომ საქართველო უსაფრთხო ქვეყანაა ჩვენ დაავადებულებს ჩვენ გაჭირვებულებს ჩვენს ჩვენ მოუვლით და შენ კურსი მისი მოთხოვნის საფუძველზე შეგიწყვიტეს და დაგაბრუნეს საქართველოში. სწორედ ამისთვის მინდოდა ხაზი გამესვა. მოდიში რომ გადაწყვეტიე, მაგრამ უბრალოდ მინდა რომ აუდიტორიას აუხსნა რაზე გვესაუბრა. ექიმი უშუალოდ ჩემი ექიმი პროფესორი ვინც იყო სერვილ ის მეუბნება ასეთ რაღაცას. თითქმის გავდივართ ფინალში და ახლა მართვებენ შენ თავსო. ანუ საქართველო ხო ვერ მკურნავს, ჩვენი სახელმწიფო ვერ აქცევს ჩვენ ავადმყოფებს ყურადღებას. მათთვის ალბათ არც არის გულთან ახლოს მისატან, იმიტომ რომ არც ეს თუ თვითონ არ ტკივათ, ის სკილს მაგალითად შეიძლება. უბრალოდ მინდა ვისარგებლო და აქიდან მუთხრა მე თუნდაც პრეზიდენტს. მე გამომიშვეს საფუძველზე, ჩვენმა პრეზიდენტმა გამოუშვა წერილი ყველგან და წერს ასეთ რაღაცას, რომ ჩვენ უსაფრთხო ქვეყანა ვართ, ჩვენ ავადმყოფებს ჩვენ უფასოდ მკურნალობთ და ყველა ვინც სამკურნალოდ არის, ყველა ემიგრანტი დაბრუნდეს საქართველოში. და დამაბრუნეს ამ მოტივით. და ფინანსში გასული მკურნალობა შეიძლება 1000 ევრო გზაზე მომცა, რო ჩახვალ საქართველოში, უცებ არ გექნება არაფერი შე. რო ჩახვალ საქართველოში, ეს პირველადი დახმარება დაჭირდება ექიმებს. და რაც შეეხება წამალი, ყველაფერი მიყიდა აქ წითელნაჯვარმა და გამომატანა წამალი. სამითვის სამწო. როცა ჩამოვედი და სანამ მეყო ეს მათი მოცემული თანხა, კეთებდი კვლევებს და კიდევ ვიმეორებ ხაზგასმით მაქსიმალურად თუ რამე შეეძლო ალბათონ დინოს ყველაფერს აკეთებ მას რაც ხებოდ ბევრჯერ ისე ყოფილა კონსულტაციის ფული არ გამოუჩნევია იმდენად შედიოდა იშვიათია ესეთი ადამიანები ამას რატო ვამბობ ჩამოსულ საქართველოში როცა მე მივაკითხე და გადარიცხვა დამჭირდა, იმიტომ რომ მე ყოველ სამთვეში გამეკეთა ანალიზები და ეს მისი გამოკვლევით მისი ექიმთან მისვლით მისი ის ადრას 2000-2000 მეც ჩავდა და მე მაგის შესაძლებლობა გავამკვი. როცა თანდათვის სამინისტროს მიუმართე პერიოდობით კალკულაცია მიუტა და ვარი გამომისწრე. და დავინტერესდი ვის საფუძველზე მიწეს ვარი დამირეკ. მე არ მივიღე მათი სიტყვიერი საუბრება, იმიტომ რომ ეგ წერილობით მინდა. შვეიცარიამ გამოიჩინა იმ პრინციპი იმ შემთხვევაში, თუ საქართველო მაკის ფალტებულება შემთხვევაში არაიღებს. ითხოვ შენ თავს, იმიტომ რომ მას შეუძლია შენი ყურადღების მოქცევა. თუ იმ შემთხვევაში რომ საქართველო შენ არ მოგახსენებს ყურადღებას, ნებისმიერ დროს შეგიძლია ჩამოხვიდე და მიგიღებთ. ხოლო როცა ჩამოვედი და დამჭირდა ჯანდაცვაში კალკულაცია წავიღე, ვარი მომივიდა რა თქმა უნდა. წერილობით მოვითხოვე, პირადად თალბატონ თიკარაძე ხო იყო ჩვენი მინისტრი მაშინ. დამწერს ვისაბუძველზეც მეუბნება ვარს, თურმე მე სოციალურ სოციალურად დაუცველი არ ყოფილვარ და არ მეკუთვნის მე. არც დაფინანსება,
აი ერთხელ დამიფინანსეს ანუ თაისის მიუ მოკლედ რო ვთქვა, რომან კაც მკურნალობდი სხვა ქვეყანაში, არ მოგცეს საშუალება იქ დაგესრულები ამ მკურნალობა, ჩამოგიყვანეს საქართველოში. მე ეს ყველაფერი კარგად ვიცი, უბრალოდ აუდიტორიისთვის რო იყოს გასაგები. საქართველოში ნაკისრი ვალდებულება ფეხებზე დაიკიდეს, მე ხო მინიმუმ ვიცოდი და იქ ვიყავი. მე დედაჩემი რომ ყავდა მაშინ მიყვანილი საავადმყოფოში, შემთხვევით გადავიკვეთე, სულ შემთხვევით მაშინ კიდე იქ მეგონა, იქ გავიგე უცებ, ეს ჩემი ოჯახური ტრაგედიები იყო მომხდარი და არ ვიცოდი რა ხდებოდა. და აქ საქართველოში ხელახლა გაგწირეს სიკვდილისთვის და მერე იძულებული გახდი ახლა ისევ წასულიყავი საქართველოდან, იმიტომ რომ სიცოცხლე გადაირჩა. ხო და ზუსტად მაგე უნდა მეთქვა, როცა წერილობით მომივიდა ეს, რომ თურმე მე სოციალურად დაუცველი არა ვარ, შეუჯახაშენებულო, სოციალურად დაუცველი როგორ ვიქნები 6 წელი შვეიცარიაში ვარ, საქართველოში არ ყოფილი. ისი პასანტი მოთხოვდა. როცა ჩამოვედი, როცა ითხოვს თან დიაგნოზი არის, მესამე სტატია არის, მითითებული ვისთვის ჭირდება. ამას სოციალურად დაუცველობა რა თუნდა თუ შენ ეს პროგრამაში გაქვს, მაგრამ არა მაგენისთვის და ხო და მეორე შეგნებულად მეორედაც გაუში კალკულაცია და მეორედ არ გაინტერესებს რას პასუხობს ჯანდაცვის სამინისტრო. ჩვენ ხო ერთხელ დაგაფინანსებთ 500 ლარით. ისე მოხდა რომ მე ვეღარ ვერც კონტროლს გავდიოდი, გამომეპარა ყურადღებას ვერ ვაქცევდი საკუთარ თავს და მე გამოიწია ხელახალი გაღვიძება დაავადების. იძულებული ვიქნები გამეტოვა ისევ საქართველო და წამოსულიყავი აქ. აი ესა ზოგადად რაც შეეხება ერთი პრობლემა არ მქონია, მე უზრუნველ ვიყავი ყველაფრით. 150,000 ფრანკი მარტო ღვიძლზე რომ იმკურნალა ის და გადაიხადა სახელმწიფო. შვეიცარია. მე მადლობელი ვარ ქვეყნის ხალხის, რომელიც აბსოლუტურად უცხო ქვეყნის შვილს ისე მიიღეს, ისე მეფერებოდნენ, ისე მკურნალობდნენ, თითქოს მე მათი ოჯახის წევრი ვიყავ. მეც მადლობელი ვარ და არამარტო შენ მიმართ, უამრავი ქართველის მიმართ. ახლა მინდა ვისარგებლო შემთხვევით და პირდაპირ თხოვნით ხო ხალბატონ ჩვენ პრეზიდენტს. გაკეთებით არაფერს არ გიკეთებ ჩვენ, ვისაც ფიზიკურად გვიჭირს, ვისაც სულიერად გვიჭირს. ეს მაინც ნუ შეგვიშლი. კარგი, მე სიარული მაინც შემეძლო. დაუბრუნდით თითქმის გამოჯამრთელებული, მაგრამ 27 კაცი გამოგვიყვანეს და აქედან უმრავლესობა იყო ბავშვების, რომელიც ფეხზეც ვერ დგებოდა. 27 კაცის გულისთვის ამხელა თვითმფრინავი დაიქირავეს იმის გამო, რომ ჩვენ თურმე უსაფრთხო ქვეყანა ვართ და უფასოდ მკურნალობს ჩვენი პრეზიდენტი. ნუღა დაუგუპავთ ხალხს, ნუღა გამოუწურავთ იმედს და შეეშვით იმ ადამიანებს, ვინ თავი დააღწია ჯოჯოხეთს. გადმოიხვეწა აქ სიცოცხლის შენარჩუნების გულისთვის. ნუ დაუგუპავთ იმ ხალხს, ნუთხოვთ, ნუაგზავნით წერილებს, რომ თურმე უკან დააბრუნონ თქვენი მოქალაქეები. ხო, დამაბრუნეს, მერე რა გააკეთეთ, რომ დამაბრუნეს? ის გააკეთეთ, რომ მე ვერ შევძელი ისე კონტროლზე ყოფილიყავი, ის გააკეთეთ, რომ ხელმეორედ მიწევს იმ გზის გავლა, რაც 2014-დან გავიარე. რომა, და არიცი, მე ამ ყველაფერზე გამახსენდა, აი მე მაგ აქ ერთი ნაგლეჯი, ამას ძალა არანაირი არ გააჩნია. საქართველოს მოქალაქე, რასაც ქვია დღეს დაჩაგრილი, თაფლით გაწყვეტილებ,
ახლა გწერს ვიღაცა ახალი ქართული პოეზია. დასავლეთია კი არ ვარ გაო. გავცეთ პასუხს, თუ რა დგევნები რომ აიცი, არ შეიძლება ეხლა სინქრონში რომ გავცეთ პასუხი, აზრი გაგვიწყდება და გავცემთ პასუხს კაც. რას ვარ და დასავლეთიდანაც უნდა გადმოვიღოთ, აღმოსავლეთიდანაც, ჩრდილოეთიდანაც, სამხრეთიდანაც და ჩვენც უნდა შევთავაზოთ ქვეყანას, რაც კარგია მსოფლიოს და ჩვენმა ერმა უამრავი ახალი ქართული პოეზიის ანთოლოგიას მით უმეტეს მინდა შევახსენო, რომ ქართველმა ერმა მსოფლიოს შეთავაზა ისეთი რაღაცა, რომ მსოფლიოსაც არ აქვს იმის სათქმელი, რომ საქართველო არ ვარგა. მე უბრალოდ რა მინდა იცი თქვა, აი ეს ამას ამ ყველაფერს უბრალოდ გამარტივებული აღება, რაც გაკეთდა საქართველოში, რომ აიღო პასპორტი და წახვიდე მოცილდე ქვეყანას. მოცილდე. მოშორდე. აი რატო ამბობ იცი და აი ამ პასპორტს როდესაც გადაშლი. აი აქ ესეთი წარწერა. აი ეს წარწერა ამის ნებისმიერს. ქართულ და ინგლისურ ენაზე. პასპორტის ფლობელს მფარველობას უწევს საქართველო. ეს პასპორტი წარმოადგენს საქართველოს საკუთრებას. პასპორტი 48 გვირდიანი. აი ესეთ მფარველობას უწევს საქართველო აი ამ პასპორტის მფლობელს. აი მფარველობას ასე პირდაპირ მნიშვნელობით ვამბობ. ფაქტი ვარ, ახ მე ხო არ ვსაუბრობ ვიღაცის დანახულ და მოყოლილზე, მე ვსაუბრობ რაც ჩემ თავზე გამოიარე 2014-დან. მინდა უბრალოდ ახლა ცოტა გულზე ისე მოხდა, აკი არ ვარ გავო. ხო შეიძლება რო ვბაძავთ რომ ევროპა, ხო შეიძლება აი ეს დადებითი რაც არის ეს გადავიღოთ, უარყოფით რომ უცებ ვითვისებ. მოდი ევროპიდან მაშინ გადავიღოთ დასავლეთიდან. გეი პრაიდები კი არა, მოდი დასავლეთიდან გადავიღოთ. დროის ფასი, შრომის ფასი, მინიმალური ხელფასის მცნება, საათობრივი ანაზღაურება. მოდი გადავიღოთ სოციალური გარანტიები, რომ ევროპაში არ შეიძლება ვინმე დარჩეს უსახკაროდ, რომ ვინმე დარჩეს უნკურნალოდ, თუნდაც მიუხედავად იმისა, მას ფული აქვს თუ არა. ამას რატო არ ვიღებთ? რატო მანდა მაინც გარყვნილებას, დეგრადირებას და მე ხო პოლონეთში ვიმყოფები. აქ ვერავინ ვერ ბედავს გეი პრაიდების მოწყობას. აქ ვერავინ ვერ ბედავს ტაშბანდურსა. ჩვენ რასაც მიგვაჩნია ევროპა, ჩემო კარგებო, ვისაც გაინტერესებს ევროპის იმ ცივილიზებული ევროპის შექმნაში, საქართველოს და ქართველ ერს უბრალოდ ამას განათლება ჭირდება და წაკითხვა უნდა. უდესი როლი აქვს შეტანილი. ის ევროპული ღირებულებები, რომლებიც მე-20 და 21 საუკუნეში მიაღწიეს დღევანდელმა ევროპულმა ცივილიზაციამ, მე-12 საუკუნეში იყო შექმნილი ეს ყველაფერი. მაშინ იყო სიკვდილით დასჯა გაუქმებული, მაშინ მართავდა ქვეყანას ქალი, მაშინ არსებობდა დარბაზის პარლამენტის მცნება, მაშინ დაიწერა ვეფხისტყაოსანი და ვეფხისტყაოსანი ვერ დაიწერებოდა დღევანდელ საზოგადოებაში, ვერ დაიწერებოდა ბაია პატარაიების საზოგადოებაში და აი ამ სიმახინჯეში და ნაცების და ქოცების იმდენად ამაღლებული, ძე ამაღლებული იყო ის ამაღლებული საზოგადოების პერიოდში შეიძლებოდა დაწერულიყო. მაშინ მიაღწია საქართველოს პიკს და ევროპა დღესაც იმ ძველი საქართველოსა ჩვენი წინაპრებიდან ძალიან ბევრი რაღაცა გადაღებული და ძალიან ბევრი რამე არის გადაღებული დღევანდელ ევროპაში. თუმცა ცუდიც ბევრი არის აქ და ესეც უნდა ვაღიაროთ და ვთქვათ. ჩვენ ახლა უბრალოდ რუსია საქმე იცი? აი მე უბრალოდ ვიტყვი რომ რადგანაც არ გავიგრძელდეს დიდხანს საუბარი და არა სასაუბრო ძალიან ბევრი გვაქვს რა. აი დღეს აი ევროპაო რო იძახიან, დღეს როდესაც ერეკლე სახლიანი საამაყო ქართველი ღირსეული სვანი საქართველოდან შორს საზღვარგარეთ შორსა წასული არის და წაყვანილი ყავთ ამ კურნალუ და როგორც მე მომივიდა ინფორმაცია, ვერ ვახერხებ ხშირად ამ ფეისბუქში და იმაში ყოფნას, იმიტომ რომ მე ახლა ღმერთმა დამიფაროს არ მიწუწუნებია თავს არავის ვაცოდებ ჯანმრთელობა მაძლევს საშუალებას და 11 საათი დღის მანძილზე ვმუშაობ და 1 საათი სამსახურამდე მიშლავ და 1 საათი სამსახურამდე ვსვლელი, შენ 13 საათი გამოვიდა. 24 საათში კიდე 13 საათი, როდესაც დაკავებული ხარ მარტო სამსახურის საკითხებით, ეხლა როგორ ესეც ევროპაში ხდება სხვათაშორის, რომ არ შეიძლება ესეთ სამუშაო გრაფიკი ჰქონდეს, მაგრამ ხდება ეს ყველაფერი, ხო? ვერ ვახერხებ უბრალოდ შემოსვლას. ამ ხრივ ვამბობ ამ ყველაფერს, მე კი არ წუწუნებ ჩემ მდგომარეობაზე.
აფეშუაში არ არის, ეგ უბრალოდ ვამბობ რა, რეალობა, ის რეალობა რა რეალობაც არის ჩემ შემთხვევაში, ძალიან რეალობაც არის ჩემ შემთხვევაში. ხო? და ჩვენი მდგომარეობიდან ზუსტად აი ამ პასპორტის ფლობის გამო და ამ ევროპისთვის რო ვიკლავთ თავს, მე 13 ხელფასი მაქვს მე, რომელსაც მოთხოვნა შრომის და ამის ევროპაში ხდება კი ბატონო ყველაფერი. ამას ლეგალიზებას არ ქონენ ამ ყველაფერს. აი მე რომ მოახსენოთ, ხო, ეს გჭირდება. ეს ცუდიც ხდება ამ ევროპაში, ამის თქმა არავის არ უნდა და რაშია საქმეცი ახლა სიკვდილის ევროპის ერეკლეს აღლია. ერეკლეს აღლია ისეთი ქართველია და ისეთი სვანია. მე შემირცხვენია ეს ფულიანი სვანი მე ვისაც შესაძლებლობა არ ვიცი ძმაო სიმართლე გითხრა. ესეასო 16 მილიონერი იყავსო, არც ჩვენ რაიონს, ლენტეხის რაიონს აკლია რა ქვია მილიონერები, არც პოლიტიკას აკლია ფულიანი. სეპარატიზმში არავინ ჩამოგვარტოს ეგ ყველაფერი. არ მინდა ხო უბრალოდ რატო იცი? ჩემო რომა გაჩნდა სვანეთის და სვანების მიმართებაში, აი ძალიან ცუდი, აი ბრძოლა მიდის რა უშუალოდ ჩვენი საზოგადოების მიმართ, ჩვენი მენტალიტეტის მიმართ, ჩვენი კუთხიშვილობის, ჩვენი ტრადიციის მიმართ და ყველაფერი ცუდი გამოყავდა, თუ სადმე ცუდი მოხდება იმ წუთში ხალხს უსვამენ მის სვანურ წარმომავლობას. და ეხლა მე მინდა ამაზე მეტი დიდი ცუდი არაფერი არ არის. აი პოლიტიკაში რო ზიანის სვანები ძლიერნი ამა ქვეყნისანი. მე პოლიტიკაში შესული ადამიანიდან 1% მინახია, 0.1% უკაცრავად მინახია, დანარჩენი ისეთივე ბიონაგავი არის, როგორი ბიონაგავიც არიან ესენი. ამიტომ მინდა ვთქვა, ჩვენ რაზე უნდა ვილაპარაკოთ რიგითმა მოქალაქეებმა, როდესაც ერეკლეს აღლიანს. და საქართველოში ეს არის, აი როგორ გითხრა, იცი, აი წეულასავით არის ყველა ღირსეული ქართველი. უნდა იყოს დევნილი, ყველა ღირსეული ქართველი უნდა იყოს გადახვეწილი. ყველა ღირსეული ქართველი ან უნდა მოკლან, ან უყურადღება უნდა იყოს. ან საზოგადოებამ საერთოდ მოკვდა თუ არა, ყველა მაცხონა ცოცხალი არვინ არ მიიკარაო, ეს უნდა ხდებოდეს და ეხება უბრალოდ მე ამ სამკუთხედს ვქმნი ახლა უბრალოდ ჩემ აზროვნებაში. უბრალოდ აკალებებ იმას, რაც უნდა იყოს და როგორიც უნდა იყოს. ნამდვილი ქართული ჩეშვარიტი. ხო, აი მოხდა ახლა. ამაზე მინდა ვისაუბრო ახლა. ერეკლე. აი დავამთავრებ ეხლა, მოხვე და გააგრძელე ეხლა. აი ძმაო, ვაჟკაცი კაცი, სვანი კაცი, ღირსეული მამის, ღირსეული შვილი. სამკურნალოდ გადახვეწილი ხარ, თავი რო გადაირჩი. აგერ მე იმის გამო ვარ, რომ ელემენტარული დიდგორობას რო აღარ მაღნიშნიებენ ჩემ ქვეყანაში და ასე გაჭირდა და დალპა ცხოვრება და აი ესეთი ღირსეული საქართველოსთვის ვიბრძოდით თურმე ბჭალებში, ღომის ვეტერანს რო დიდგორობის გამო. ჩემი ძმაც იგივე და არა მარტო მე და ჩემი ძმა, უამრავი ქართველი, ქართულის გამო არის დევნილი საქართველოსა. აგერ ერეკლეს აღლიანი. უღირსეულესი ქართველი, ჩემთვის უსაყვარლესი, უძვირფასი ადამიანი. რომელსაც უფინანსობის პრობლემები გააჩნია. მე მინდა უთხრა ყველას, აი მე მოვნახო, დაუკავშირდე პირგლივ და გამოაკრა მაგ ანგარიშებს რაც არის და ჩვენ საქმეჭები ვისაუბრეთ, რაც შეგვეძლება აუკრებებ და ოჯახს ჩაურიცხავ და დავეხმარებით, იმიტომ რომ ესეთი საქმეები ჩვენნაირი უბრალო ხალხის ხელიდან უნდა გაგეთ, ჩვენ არ აქვს პატრონი. და მე მიმიფურთხებია ამ ხალხისთვის, მე შემირცხვენია ეს ხალხი, რომლებიც სვანობას სანთელს დაიკავებენ და დადგებიან სალოცავებს და ქუდს დაიფარებენ და რაღაცა და არაფერი იმაში, რასაც სვანეთი ქვია, მაგ ხალხში არ არის და ბოდიში ახლა და ბრძანეშენ და მე გადავიდეთ იმ თემასთან დაკავშირებით, რომელ თემაზეც უნდა გვესალმოს. უბედურება რაშია, ერმილე. შეგეძლო უბრალოდ პარალელს ვაულებ ღირსებას და უღირსთა შორის. ერეკლე საღლიანი, რომელიც თენის თავისი ცხოვრება იმოღვაწევა სვანეთის სინამდვილეში, საქართველოს სინამდვილეში, რომელიც ერთ-ერთი გამორჩეული სვანი კაცი ქართველი სვანეთში დაბადებული ყავს, დღეს ესეთ სიტუაციაში არის, რომ მას თვითონ კი არ ითხოვს, მას სჭირდება დახმარება. უბედურება რაში არის, ერმილე, იცი? ეს რო ყოფილიყო რომელიმე LGBT, ეს რო ყოფილიყო რომელიმე ლიბერალი, დაწუნებული იყავი, თლიანი სოციალური ქსელი აჭრელდებოდა და ტელევიზიებში, როგორიც არის რუსთავი 2, ტევე პირველი, ფორმულა და ესეთი, ხო?
აჭრელებული იქნება ყველა რო არ იქა დავეხმაროთ დავეხმაროთ ჩვენ რა გჭირს ჩვენ ქართველთა კარგი ხო საქართველო ოდითგან იყო ვაჟკაცების სამჭედლო და მით უმეტეს სვანეთში ყოველთვის იყო ღირსება სამართლიანობა და მაგას ვერასოდეს ვერ წასილა რაც არ უნდა ვინც უნდა მოვიდეს და შეეცადოს სვანური ქუდი შეურაცხოს სვანური ფეურხული შეურაცხოს და ესეთი ადამიანები როგორიც კელი დეგნარი არის ჩაბან სვანურ ფერხულში ასეთი ხალხი სვანეთს ვერ წასდის იმიტომ რომ სვანეთი კიდევ მეორე ოდითგანვე იყო ვაჟკაცების სამჭედლო და სვანეთს ვერასოდეს ვერ ეღირსებიან რომ დააჩოქრონ რაც შეეხება ერეკლე საღლიანს თვითონ ამას თქმა გულის წვეტის კუთხით კი არ უნდა გჭირდებოდეს ამაზე საუბარი პირიქით ჩვენ ყავდა წინაპრები სვანეთში არისო ასეთი გახსნილი არც გზა ხარებით მიყავდათ საბედიში დახმარება რო ჭირდებოდა მაგრამ რა შეებოდნენ ისე ერთმანეთს გვერდში ედგნენ ლაფათქით გზებს წმინდავდნენ რომ ავატყოფი წაეყვანა და მათ არ ჭირდება არც ერთ მით უმეტეს ჩვენი კუთხის შვილს არავის არ ჭირდებოდა თუ იგებდა რომ იმ ადამიანს უჭირს შეძლების და გვარად შეიძლება ყველას არ ქონდეს ფული მაგრამ სულიერად მაინც აძლიერებდეს და ჩვენთან რატომღაც დეფიციტი გახდა დეფიციტი გახდა რატო კიდევ ვიმეორებ ეს რო ყოფილიყო ნებისმიერი ლიბერალი ეგრეთ წოდებული არაფერი უბრალოდ უკრაინელი ტოლვილი ყოფილიყო გეი არადის ქონი ადამიანები დაკუნებული იყოთ რომ რუსთაველი გადაკეტილი ექნებოდა და ყველა ხერხს იხმარდნენ რომ დაეგებინებინათ ყველასთვის მე მინდა ერეკლე საღლიანს ჯანმრთელობა უსურო რადგან ის ოჯახისთვის და სვანეთისთვის საჭირო ადამიანი არის ადამიანი რომელსაც სვანეთის ყველა ქვა ყველა კუთხე ყველა მხარე ყველა წერტილი უყვარს და ენატრება ყველა ყველას ეფერება როგორც მის მშობლიურ ცხმას გულდასაწყვეტია მე ისე ვიმეორებ აა ქონია მე ესეთი კომენტარები შენ რა გიჭირს და რა კიო მე ის მიჭირს და ის ყველაზე ცუდად როცა ვარ მაშინ შეიძლება ყველაზე მაგრა შევეცადო სურათი გადავიღო რო ჩემ ძმამ დედა ჩემს დაანახოს რომ მე კარგადა ვარ ვითომ უბედურება რა არის იცი ერმილე თავისუფლება გარყვნაში აგვერია ჩვენ ჩვენ არა ზოგადად ქართველების გარკვეულ პროცენტს ცივილიზებული და კარგი როდის ახარიცი როცა შენ ქვეყანას უცხო ქვეყანაში ლამაზად წარმოადგენ როცა შენი საქციელი უცხო ქვეყანაში გაკვირვებული დარჩებ ადამიანი და რო კითხავენ შენ საიდან ხარ ამაკადეთყვი ქართველი ვარო იმიტომ რომ მე თქვენგან კი არ მისწავლია ქულობა ჩვენ ვერ გვასწავლიან ვერც ძილობას ვერც პატიოსნებას ვერც საქციელს იმიტომ რომ ისია თუ ასე გვინახია ჩვენ სუფრა საქციელი ადამიანი ადამიანი რომელიც ერთი წუთი დავამთავრებ ადამიანი რომელიც ცოლ ქმარი ერთად სასაუზმეთ დაждდება და ხუთილარი გადარჩება ნაშტი ანუ დასამატებელი და იმასაც რომ გაყოფე რომ ორნახევარი შენ გადაიხადეო იმ ადამიანებისგან არ შეიძლება ჩვენ ქართველებს რომელიც ბოლო ლუკმას გამოვიგებთ როცა ადამიანს ჭირდება მისი დახმარებისთვის ჩვენი შინაგანი შეიძლება გვაძლევს ჩვენ ამის უფლებას რომ ჩვენ პატივი უნდა ვცეთ შეიძლება ჩვენ ვინმემ გვასწავლოს თუ როგორ უნდა მოვექცეთ ადამიანებს თუ როგორ უნდა გვიყვარდეს თუ როგორ უნდა დავაფასოთ და საერთოდ თუ როგორ არის ქვეყნები რომელსაც ისტორია არ აქვს ჩვენ ისტორიის ქონე ქვეყანას ზოგჯერ უკვირდები იცი ზოგჯერ ვფიქრობ ან ისტორია გვატყუებს ჩვენ ან და ასეთი დეგრადირება როგორ მოხდა კაცობრიობისო ნიუჟელი ერთი ადამიანი არ გამოჩნდა ისეთი რომ საქართველოს ხალხზე იზრუნოს და იმას საქციელზე სიამაყეზე კავკასიის გულია ვაჟკაცობის გულია საქართველო და ჩვენ წარმოიდგინეთ
ახლა რო დაიჭირეს, რა გვარია მაგი? გოგაშვილი. გოგაშვილი. გოგაშვილის სტატია წავიკითხე, თურმე სადღაც დილექსში ჩაუგდიათ, თურმე არა ადამიან იმ პატიმრებთან ხაზი გაუსა, იმ პატიმრებთან ერთად ჩაუსვიათ, სადაც გაუსაძლო, თვითონ გამოუტყდა თავს, რატო თვითონ გოგაშვილი რო არის, იმიტომ არ შეიძლება იქ და ის ხალხი, ადამიანები, რომელიც ბევრი უსამართლობამ სასამართლოს კამზე დასვა, იმ ადამიანებისთვის შეიძლება იქ ყოფნა და სოსო გოგაშვილის და მისნაირი გაქცეული დიპლომატების და თანამდებობის ხალხისთვის არა, ხო? რატო სოსო გოგაშვილზე ნაკლები ვარიშვილობა, სოსო გოგაშვილზე ნაკლები დედმამა ყავთ, წარსულია, გვარი აქვს, თუ რატო ის იმ ადამიანებს თუ იმეტებენ გასამწარებლად, მარანში ჩაგდება და საწვალებლად სოსო გოგაშვილს ავიკადრება? რომა, რომა, შეიძლება ერთი რაღაცა ვთქვა. საერთოდ სულ დასავლეთი, დასავლეთი ეძახიან და აღმოსავლური სიბრძნე განსაკუთრებით ყოველთვის მისაღები იყო და კონფუცა აქ ესეთი სიტყვები ნათქვამი, რომ ქვეყანა, რომელიც თუნდაც ღარიბი სიმართლით, კანონიერებით და სიკეთით იმართებაო, ამ საზოგადოებაში იყო გაჭირვებული ესირცულად ითვლებაო, მაგრამ ქვეყანა თუნდაც მდიდარეო, რომელიც ესე იგიო უსამართლობით, ბოროტებით და უკანონობით იმართებაო, აი ამ ქვეყანაში იყო წარმატებული და ფულიანიო, ზუსტად ეს ითვლებაო სირცხვილად. მატებული და ფულიანი ადამიანები ყველა არიან უსინგისოები, ყველა არიან საკუთარი სამშობლოს მოღალატეები, საკუთარი სამშობლოს სულში ჩამფურთხებლები და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება თავისუფლებას, ჩვენ კაცო სვანეთის შვილები ვართ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ მე სვანური გვარი არა, მაგრამ დაახლოებით 400 წელიო ვიძახოდით, ეს დაახლოებით ერთი 40 წლის უკან და მინიმუმ 440 წელი მაინც არის ჩემი გვარი სვანეთში არის და ცხოვრობს და თავისუფლებისთვის იქ ავიდა და დასახლდა და იმ რთულ ადგილას დაიმკვიდრა თავი და წინაპართა საფლავები ეკა მაგ და დღეს თუ ვინმე მინდა მაწყენიოს რომ ყველაზე მეტად მეტყას რომ შენ სვანეთის შვილი არა ხარ და სვანი არა ხარ, ნუ ეს ყველაზე მეტ დიდი შეხება. ხო, ნუ ეს ახლა მისი სიბრიყვიდან გამომდინარე, კაცო, სადაც ჩემი წინაპართა საძვალია, იქ არის ჩემი სამშობლოს და კუთხის, მაგრამ საქმე ამაში არა. კაცო, სვან კაცს ვინმე თავისუფლების სიყვარული და ფასი როგორ უნდა ასწავლოს? დღეს რო ეგზოტიკათ აქვს გადაქცეული უშგული, უშგული, სადაც რო ავლიან და მარტო თეთნულს და კოშკებს უყურებენ და ძალიან კარგია ერთი და ორი დღე ყოფნა. აბა უშგულში დღეს რო გზები ავიდა და მარტივია ასვლა, უშგულში როგორ უნდა ეცხოვრა? თავისუფლების გამო ცხოვრობდა ეგ სვანი კაცი, თუ არა ჩავიდოდა, მაშინ და თათარყანს დაემონებოდა. თავისუფლების გამო ცხოვრობდა ეგ და თავისუფლების გამო აგებდა იმ კოშკებს და უშგული ვინც იცის, კარგად უნდა იცოდეს, რომ იქ არც ხემოდის, აი უბრალოდ ხეტყე არაა, ხეტყე ქვემოთ უნდა მოჭრა რომ აიტანო, რომ ექვსთვიანი ზამთარი გაატბო. ხილი არაფერი არ არის. მე ვკითხე პირველად რო მეთქი სტუმარი რომ მოგდიოდათ როგორ თქო კაცო, როგორ აი ჩვენ ახლა 1450 მეტრზეა ჩემი სოფელი და მაღალმთიანი სოფელია და ხილიც მოდის, ყველაფერი მოდის, მაგრამ უშკულში თქვენ როგორ გობებოდო სტუმარს, ღვინოა ქარ მოდის, არაყით, როგორ თქვა და ხორბლის არაყითო. დოლეს პოლით, ფესმაკით, უმასპინძლდებოდ, ხო აი მაქეთკენ მიმყავს რა ყველაფერი და აი ეს ყველაფერი უნდა შეგეკმნა, უნდა გეცხოვრა და მხოლოდ მხოლოდ ერთი რაღაცის გამო, თავისუფლების გამო. თავისუფლების გამო, იმიტომ რომ შენ გინდოდა თავისუფალი ყოფილიყავი. შენ თვლიდი თავს, რომ თავისუფლად გეცხოვრა და უმკაცრეს ბუნებას საუკუნეების მანძილზე მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის თავისუფალების სურვილი უძლებდა. ამას სხვა ვერაფერი ვერ გაუძლებდა. და ეხლა მე უნდა მასწავლოს ვინმე და სხვა კაცს ვინმე უნდა გვასწავლოს ჩვენ თუ თავისუფლება რას ნიშნავს? თავისუფლებისთვის ცხოვრება რას ნიშნავს? ერმილე, უშკული არის ჩემი დედულეთი. მე უშკულის ქვაც მიყვარს.
ბავშვობა, მთელი ჩემი შეგნებული ბავშვობა იქ მაქვს გატარებული. უშკული ოდითგანვე იყო სტუმართმოყვარე, გამოირჩეოდა. უბრალოდ უშკულზე, უშკულზე თორე მე რატო ვამბობ? უშკულში შეიძლება არ იყო ტყე, ბაღი, მაგრამ უშკულში გული არის. მე ამას რატო ვამბობ ბატონ ერმილე? გული არის და შენ ადამიან ოჯახში რო შედიხარ ადამიანს გრძნობ როგორ ხდება, თორე რას გახვედრებს იმას კი არა. აი როგორ ხდება გაიგე შინაგანად როგორც არის. და უშკულში იმ თავიდანვე იყო ეს ყველაფერი. და რატო გაუსვი ამას ხაზი? იცი თავისუფალიო. თავისუფალი სვანი რო იყო, იმიტომ გათავისუფლა უშკულმა. უშკულამდე ხო გამოივლიდა ბატონი იმ სოფლებს სანამ უშკულამდე მიაღწევ. ასე რომ უშკული ევროპის ქუდია და ჩვენ ქართველებს სვანეთში დაბადებულ ხალხს ვერავინ ვერ გასწავლის სტუმართმოყვარეობას, საქციელს. არა, იგივე მოდი ელემენტარულად გავიხსენოთ. ხალდეს გმირებს, ვინმე თავისუფლებისთვის ბრძოლა შეიძლება ასწავლოს. გეგნანმა უნდა ასწავლოს მხარეს, სადაც ხალდეს გმირები გმირობა არის მომხდარი, თავისუფლება? შეხედე, საუკუნე არის დასული. არა, ბოდიში მოხდა ერთ რაღაცას შეწყვე კიდე. თუ თუნდაც ჩვენ ახლა ჩვენ თანამედროვე გმირები ჩვენ თაობაშიც არიან. ალეკოუნი, აი მთელი აზოვსტალი ჩაბარდა ლაჩრულად უკრაინის ომში. ერთი ამწუ ხელიძე ვერ შვა, ერთი ალეკოუნიანი ვერ შვა. ადგებოდა ისე, ჩაბარდებოდა, მეთუმეტეს ჯამრთელი იყო. ახლა ალეკო ბავშვებიდან ერთად გაზრდილი ბავშვები ვართ რა, გვერდით სოფლელი ბიჭი და ერთი ჩვეულებრივი სვანი ბიჭი იყო. თავისუფლების გულისთვის ნათლული ჩაიხუტა და შეეწირა. ჩვენ გვაქვს იდეა, სურვილი, მოწოდება, ყველაფერი რეალიზება და ეს და ჩვენ ალეკოს ძეგლს აუცილებლად დავდგავთ იმ მშობლიურ სოფელში. ამას გავაკეთებთ ჩვენ უბრალო ადამიანები. ყველაფერი მზათა ამისთვის ძალიან მალე საუცილებლად მოხდება, მაგრამ თელმა ამ ხელამ სოფლიოს გაწვრთნილმა საუკეთესო ინსტრუქტორებით ვერ შვა ერთი ალეკონიანი. და ჩვენ ალეკონიანის ზოგადად ვამბობ, ამ ხალხს თავისუფლებას გვასწავლის დეგნანი? თავისუფლება შეხედე საბჭოთა კავშირის დროს. იმ დროს როცა კანონი კანონობდა, როცა ნებისმიერ საქციელზე პასუხი გეთხოვებოდა, იმ პერიოდში მიხეილ ხერგიანი კლდეზე შეჯიბზე არ გავიდა იმის გამო, რომ უნდა გამოეცხადათ ქართველი სვანეთიდან. მას ის ამაყი სამაყო სვანური ქუდი ეხურა, რომელსაც სამწუხაროდ დღეს მთელი დეგნას და ლგპტ დამცავ ხალხთა საქართველოს ტყვეებს ვახურავ. ეს ჩემთვის და ნებისმიერი ღირსეული კაცისთვის არის ეს შეურაცხყოფა, როდესაც ჩვენ ქუდს ვახურავთ იმის გამო, რომ ბრძანება არის. და რა მიკვირს ყველაზე მეტად ისი ადამიანების? აი ადამიანობის კაცობის, ვაჟკაცობის დაკარგვას არ განიცდიან? არ ტკივად არ განიცდიან ისე და თანამდებობის დაკარგვის ეშინი. ამას ხაზი რატო გაუსვია ახლა? იცი, ბორია სვანეთის სიამაყე იყო ბორია ტახიანი, რომელიც გაუძღვა ახალგაზრდობას და თუ რამე ისტორიული არის გაკეთებული იმ პერიოდიდან მოყოლებული, ეს დარჩენილი არის ბორია ტახიანის უშუალო წინამძღოლობით. შეხედე, უკვდავი არის. არავის არავის წდება ბორია ტახიანი, არავის არავის წდება მიხეილ ხერგიანი და ამაყობს გვარიც, ჯიშიც, თემიც იმით, რომ ის ხერგიანია, ის ტახიანია, ის გაბლიანია. და ისტორიაში შევიდა არავის არავის წდება ის ხალხი. და არც ეს ადამიანები არ დაიწყდება ისტორიას, ოღონდ განსხვავება იმით, რომ ისინი ასახელებდნენ საქართველოს სვანეთს. და ახლა როგყავს ხალხი,
ისინი ლიჟბი თანამდებობა შეინარჩუნონ იმის გამო შეიძლება ის სიტყვით რო არ ითქმება ისეთი რაღაცა გააკეთონ სვანეთში. აი ზუსტად მოვედით. აბა ყველა ეს საქართველოსი ქართველები ჩვენ დაუჩებით თვითონ სვანეთში. სვანეთში ყველაზე დიდი ყურადღება ენიჭება საქციელს, როგორ ცხოვრები ცხოვრობ. რა გაგიკეთებია შენ? შეიძლება ვერაფერს ვერ აკეთებ იმას, არა, იმას მაინც ნულს გააკეთებ, რომ შეურაცხყოფილად იგზნო შენმა კუთხემ თავი. არ გააკეთებ მაგ. და ის ხალხი, რომელიც ისტორიას არ დაუვიწყდა, არც ეს ხალხი არ დაუვიწყდება, მოგონდეს ენი სვანეთის მოღალატეების სიაში. აუცილებლად. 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 მე ჩემო რომა გავიზარდა 90-იანების სვანეთში, შენ ჩემზე პროსი ხარ ცოტათი. და მე მთელი ჩემი ბავშვობის პერიოდი და მაწვილკაცობის პერიოდი გავიზარდე 90-იანების პერიოდში, სადაც იმ პერიოდის საქართველოში არ კანონობდა კანონი, საერთოდ კანონი არსებობდა. სვანეთში სახელმწიფო კანონებზე ზედმეტი იყო საუბარი, მაგრამ ეს ის პერიოდი იყო, როდესაც მთელი სვანეთი, მე მილიონჯერ მითქვი, ის 90-იანი წლები მირჩევნია დღევანდელ სინათლეს. მე მიძახიან ბნელს და 90-იანების გადმოსვლას. რატო? იმიტომ რომ იმ პერიოდის სვანეთში მიუხედავად უკანონობისა, მიუხედავად იმ ყველაფრისა, რაც ქვეყანაში ტრიალებდა, აი როგორც აი თავისუფლებას, თვითმმართველობას შეჩეული კუთხე, არსებობდნენ უხუცესები. ჩხუბი მოხდებოდა ვინმე, ვინმეს ვერ დაჩაგრავდა. არც კრიმინალური სამყაროს კანონები იკარჭრიდა. შეიკრიბებოდნენ უხუცესები, გადაწყვიტავდნენ იქ არავის სიმართლე არ დაიკარგებოდა. არსებდა რწმენა და სალოცავი. იქ რო ვინმე დაიფიცებდა, იქ ზედმეტი კითხვა არ ჩდებოდა იმ წესით, რა წესითაც უნდა დაიფიცოს ადამიანმა, ხო? მე ასეთ სვანეთს მოვესწარი. მე ამ პერიოდს მოვესწარი. მე ამ ურთიერთობებს მოვესწარი და დღეს, როდესაც თურმე, ესე იგი, მეუბნებიან, რომ აი სვანეთი არის ევროპა. სვანეთი არის სვანეთი და კავკასია არის. და ევროპაში კი ბატონო პოლიტიკურად შევა, რაც კიდათ ისკენით, მაგრამ მე პირველ რიგში ვარ კავკასიელი, სვანი, ქართველი და მორჩა. ამის მერე მოდის ის ევროპული ცივილიზაცია, რომელიც ქართულიდანაა ბევრი რამე გადაღებული იმ ევროპულ ცივილიზაციაში და ამ ყროებამ დღემდე არ იციან. ეხლა რატო იცი, აი რატო გახდა ეს პრობლემა? არის ძალიან მარტივი არის. არის მატერიალისტური და არის არამატერიალისტური სამყარო. ჩვენ ვიზრდებოდით არამატერიალურ გრძნობებს. არამატერიალურ გრძნობებს ძირითადად. რომელშიც სინდისი, ნამუსი, ზნეობა, კუთხიშვილობა, კუთხე, ის კი არა, იხსენეთ დათრა ერთი გვერდი სოფელში კაცი და უფროსი თაობა, ესა ასე мама ჩემის თაობა კიდე ცოტა უფროსი და ну ახლა სიმთვრალეში იჩხუბა თუ რაღაცა და ანდილოსანი ეუბნება, რომ მეორე დღეს შეუსინდისო, შეასეთო, შეასეთო განძღოს სოფელში არ წვენეო შენ, რომ იქ ეს გააკეთე. აი ამაზე ვიზრდებოდით. ამ ზნეობაზე ვიზრდებოდით, ამ მორალზე ვიზრდებოდით. აი დღეს რა მოხდაო? ბატონო, დაასრულე, დაასრულე. აი დღეს რა მოხდაო? ხო, მე რა მოხდაო? სტუმარი მოვიდაო და სტუმარსო პატივი წესო. აი მე გისვამ შენ კითხვას. რაც მოხდა, შენი თვალით შეაფასე. მე შევაფასებ და ნუ გარ დავღლეთ აუდიტორიას, დავამთავროთ ლაივიც და თქვათ, ეხლა სათქმელი იმდენია, შეიძლება გადავათენოთ, მაგრამ მე წუთხაც წვიტი ამასთან დაკავშირებით, მე მიყვირს ისეთი ღირსეული კაცი და როგორიც არის ვახოფილიფანი. ბოდიში მოახდევი და რომელიღაცა ქვეყანაში ქართული ცეკვის შეურაცხყოფისთვის ის ადამიანებს ეცვათ, რომელსაც კაცობის არაფერი არ გააჩნდა, რომელიც იყო შეურაცხყოფელი იყო და პრეტენზია გამოხატა, ყველამ გამოხატა პრეტენზია. უცხო ქვეყანაში ბოდიში მოახდევინეს, რომ მანურ ხანი სამოსასმე უდიერა და შეიძლება რომ მოექცა. თვითონ შიგნით სვანეთში რა დაგვემართა,
შიგნით შემოვიყვანეთ ისეთი ადამიანი, რომელიც ამ მფარველობს, რომლის დახმარებითაც ასეთი დაჟინებული მოთხოვნა აქვს გეი პარადის აღლუმის, ის ადამიანი მიიყვანეს და ფერხუში ჩააბეს, იმ ფერხუში, რომელშიც აცური და ღირსეული სული არის ჩადებული. აი ამის თქმა მინდა უბრალოდ რა. იქ თუ არ შეიძლება უცხო ქვეყანაში ვინმე წაგიბილწოს შენი კულტურა, შენი ღირსება, შენი ტრადიცია, შენი მე, ჩვენ მიწაზე, ჩვენ სახლში დაგვემართლა. მე ვაკვირდები ალტინფოს წევრებს. რა თქმა უნდა, ადამიანს სიამოვნებას გადიჭებს, რომელსაც დაინახავ, შეატყობ, რომ ის იმისთვის იბრძვის, რომ საქართველო არ გადაშენდეს. მე რისი თქმა მინდა მითიში, ჩვენ ადამიანს, რომელმაც ამდენი მიცვალე, ამდენი იბრძოლე მარტომ, მარტომ შენ გვერდში მდგომით არავინ არ ყავდა. მე დარწმუნებული ვარ, შენ იმისი შესაძლებლობაც გექნებოდა, რომ შემოგთავაზებდნენ ძალიან კარგ ცხოვრებას. მაგრამ შენ ის ადამიანი ხარ, რომელიც სვანეთს და საქართველოს და პირველ რიგში თავის კაცობას მიწებას არ იძულებული გახადეს წამოხვეწ. ალგან არის ესენი ვერ გაწყვიტავენ ვერც ვაჟკაცობას, ვერც ღირსებას. ეს მარტო ჩემი და შენი გულისტვილი კი არა, ვაჟკაცები უმრავლესობა ვაჟკაცები არის ევროპაში, რომელიც ეს რა შეგვიძლია აქედან უბალე იყოს. უმრავლესობას ჩასულა, ამბობენ დემოკრატია არის. მაგაც ის კითხვა მინდა ამ ხალხის რა. აი რომელი ამბობს ერთი, რომ ევროპა დაუშვათ არ უარდა ხომ არა? ნუ არ, ჩვენ გადმოცემის დეფიციტი გვაქვს, სწორად გადმოცემის დეფიციტი. რომელიმე დაინტერესებულა იმ 12 პუნქტში რა უნდა გააკეთოს ქართველმა, რო ევროპაში კანდიდატი გახდეს და თუ კი კანდიდატის ნახტომის გულისთვის ჩვენ მოითხო და ჩვენი ღირსების, ჩვენი კულტურის, ჩვენი ტრადიციების ნათმობას, ასეთი ევროპა არც მე მინდა და არც ერთ იმ ვაჟკაც ადამიანს, აი ქალბატონებს, რომელიც თეთრი ცხოვრება ღირსებით მოდიან და იმით მოდიან ამაყობებ, ხო ისინი ქართველები არიან. ამბობენ ხო, აი ხო ევროპის წინააღმდეგი ხარ. ჯერ კარგად, მაგრამ ჩვენ რა ხდება იქ, აი სწორად ჩვენ ხო ხელისუფლება არ აქვს. ეს ხალხი როგორი ხალხი არის იგი? თუნდაც გოგაშვილი ავიღო. ამდენი უარყოფითი თუ ქონდათ ახლა რომ გახსნეს პირი და აღარ წესავენ და ამდენი უსამართლობა თუ ქონდა, ამდენი რაღაცა თუ არსებობდა, რატო იქნებდნენ თუ ისინი ღირსეული ხალხი იყვნენ? დაეთმო სამსახური. სამსახური დაეთმო, თორემ კაცობა შეენარჩუნებოდა, ისტორიაში ჩაიწერებოდნენ, ესევე უკვდავები იქნებოდნენ, როგორიც ბორიაკახიანი, როგორიც აბლიანი, როგორიც ხერგიანი და მრავალი. ავთო იოსელიანმა საკუთარი სიცოცხლე გაწია იმისთვის, რომ მის ბედნიერ ადამიანებს სიცოცხლე შეუნარჩუნა, ლიმონკას გადაეფარა აფხაზეთის ომის. იგივე გააკეთა ონიანმა. რატომღაც არავის არ ახსენდება ამ ხალხის გაპიარება, ღირსეული გმირი ხალხი, ვინც არის იმ ხალხის ცნება. ახლა ჩვენ ბევრი შეიძლება გვისმენდეს და გვეუბნებოდნენ, როგორც ბაია პატარაია ესე გაზოდები, რომ ჩვენ ბნელები ვარ. ვიყოთ ბნელები. ოღონდ ისეთი ბნელები, როგორი ბნელებზე სიდგა საქართველო და სვანეთი ყოველთვის. არა, ბედგრატზე. მაგ სიბნელები ბრჭყალებში მოგვიყვანა 21 საუკუნე და მაგათ მასინათლემ დაცალა, გაანადგურა, დაკარგა ტერიტორიები. ჩვენი უბედურება. ჩვენი უბედურება ისია, იცი? ჩვენ რო ერთმანეთს ვეომებით, შური როგვარ, ერთმანეთს რო ვბოროტობთ ქართველი ადამიანები,
ასე რომ ჩვენ ტელს ვეუბნებოდა ჩვენ ვერავინ ვერ მოგვერებდა. ეს ხათაშორის ჩვენ მაშინ ხშირად მაინტერესებს უცხოელები როგორ ხედავენ საქართველოს და ქართული დემოკრატიას. მე მეტყვი ახლა ჩვენ ჩამოსული უცხოელი ჩვენ როგორ ავართ იცი ჩვენ სხვის ოქროს ჩვენ ირკინა გვერჩილოს. თორაკი ხო აქ როგორ არის აბა რომელიმე ჩამოს ვინა შეიცარია აირე რომელიმე სუთხარი შენი კანონებით იცხოვრე და მოითხოვე ერთი დღე არ გაგაჩერებს და ისე გაგიშვი და რატო იცი შენ ჩამოხვედი ჩემთან და ჩემი კანონები თუ გინდა არ ცხოვრება პატივი ეცი ჩემ კანონებს ჩემ კულტურას და ჩემ საქციელს ჩვენ რას ვაკეთებ ჩამოგდიან ენა საუბარზე ხო ზედმეტია საუბარი იქცევიან ადრე მე მახსოვს მესიაში მოხდა ოჯახმა სტუმარი მიიღო არ ვიცი რომელი იმიდან იყო დააბინავა სასტუმრო ჰქონდა დააბინავა და ხატების კუთხე ჰქონდა გაკეთებული და იმ ადამიანმა ვინც დააბინავა მოხსნა ეს ხატები გამოიტანა გარეთ და გამწარებული ქალბატონი იმ ღამესვე გამოაგდო სახლიდან რომ რაც ქვია შენ ჩემ სახლში არა ეს ჩვენი ბრალია იმიტომ რომ ჩვენ მიუშვით ტყის არმცნობი მოყრის მგმობი აა ესა გამჯდარი სტუმარს საქართველოს ჩვენ სტუმართ მოყვარეები ვართ ჩვენ ვიყავს სტუმარი გასულ ავიღოთ ოჯახი შენ როცა მე შემოვდივარ შენ ოჯახში მე კი არ უნდა კარნახობდე შენ მე იმას უნდა უცე პატივი შენ როგორ ხდები როგორ ხდები პატივი სტუმარი და ეხლა მაგ თემაზე იყო რო რას ქვია კელი დეგნანი მაგალითად მოიცა სტუმარს და მტერს შორის სხვაობას ვეღარ ხედავთ ასე დაგვიწუნებდა გონება როდესაც ჩვენ სტუმარს ვეძახით ადამიანს რომელიც მთელი ჩვენი ერისთვის მიუღებელია რომელსაც არ უნდა ეზიზღება ქრისტიანული მართლმადიდებლური საქართველო რომელიც ხედავს საქართველოს სადაც იქნება გარყვნილების ტაშბანდური სადაც იქნება გადაგვარება სადაც არ იარსებებს არაფერი ქართული და ჩვენ ასეთ ადამიანს სტუმარს ვეძახით და გუძვახურავთ და ჩოხას ვაცნობთ და დღეს ეკლესიაში მივიღეთ და ხვალზე შეიძლება როგორც როდიონოვი და შევარდანძე ისე მონათლონ სიონში ჩვენ ამას სტუმარს ვეძახი თუ ჩვენ მხდალები ვართ მაშინ ვაღიაროთ რომ ჩვენ ვართ ჩმორები მხდალები არაკაცები გვეშინია ამერიკა არ გავაბრაზოთ ამიტომ ვექცევით ასე მე ძმო კუთიშვილი რომელსაც დავამთავრებ და ახლავე რომელსაც ხალდეს ისტორია გააჩნია რომელიც თანამედროვეც ალეკონიანი და რომელსაც ცოცხალი გმირები კაცო კოდორის ხეობა და კამანის სოფელები და რაც გაუკეთებია ჩემი კუთხის ხალხს რომელსაც მე ეს თვალწინ მახსოვს მე სულ ფეხებზე მკიდია მთელი ამერიკა და ნატო და მთელი რუსეთი რომ დამადგეს თავზე და მთელი თურქეთი და მომთხოვოს მაინც მე მაინც არ შევიცვლი იმ დამოუკიდებლობას რა დამოუკიდებლობას მე გამაჩნია ჩემში ასე რომ კეთილი ინებო და თუ ვინმე საკუთარი სიმხდალის და სიდედლის გამართლება უნდა სტუმრის ნიღბით ეს ასე არის მე არცერთ პოლიტიკოს, სვანური წარმოშობის პოლიტიკოს, მათ შორის თეატრულოკიანს, არა მიუხედავად რომ ის არის მამაჩემის ცხონებული გარდაცვლილი მამაჩემის და მამა მასაც არც ისე დიდი ხანია მამა გარდაცვლილი ყავს, მეგობრის შვილი. არა აქვს ამას მნიშვნელობა. მე მაინტერესებს ის რა არის ჩემი ქვეყნისთვის და მე როდესაც ვხედავ, არ შემიძლია რო არ გითხრა რა, შენ შემოგევლე რომან, მე როდესაც ვხედავ მესტის ცენტრში სპილოზე ამხედრებულ ჯოჯოს და თამარ მეფეს რომელიც თამარ მეფე მთელი სვანეთისთვის იყო ნუ განსაკუთრებული ხო თამარ მეფის კოშკით დაწყებული ჩემი წინაპრები სადაც თიბავდნენ კალაიდაში ყაბარდოს საზღვარზე სათიბებს დეთპალ ლარო სადაც ეძახიან სადაც თამარ მეფეზე სიმღერები დღემდეა მოსული გამონათქვამები ისტორიული დეტალები მე როდესაც სპილოზე ამხედრებულ ჯოჯოს უყურებ სვანეთში და ამაზე ისეთ კუთხის ხალხს როგორიც სვანები ვართ რომელიც არავის არაფერს არ გავატარნიებდით და ყოველთვის ჩვენი გამორჩეული თუ
თუნდაც მლაშე ხასიათით ვიყავით ცნობილი, ხო, აი ბევრისთვის, მაგრამ ჩვენი და ამას ვითმენთ და კულტურის მინისტრი გვყავს ჩვენი კუთხის ადამიანი და როდესაც ჩვენ ვითმენთ იმას, რომ ჩვენ აი სულ ბოლო 20 წელიწადში რა ზარალი მოგვიტანეს, კოდორის ხეობა გაგვიყიდეს, რომელიც თემურლენგმა ვერ შეძლო ამდენის დაშავებას ონეთისთვის და ოსმალეთის იმპერიამ ვერ შეძლო და რომაელებმა ვერ შეძლეს ამდენის დაშავება, რომლებმაც გაგვიყიდეს კოდორის ხეობა, რომლებმაც ეცერი დაგვიბომბეს, გაგვისწორეს მიწასთან, საფლავები ამოთხარეს, რომლებმაც სვანიბიჭი ციმდელიან თავში ტყვია დააჭედეს და ზღვაში გადაგვიგდეს, გერგულიანი ღორივით დაკალეს რიტუალური მკვლელობით, რომელიც ათასი აი ესეთი უბედურები და ჩვენ ეს ყველაფერი მოვითმენთ და დღესაც ვითმენთ. ჩვენ შეურაცხყოფით ნამდვილად ვართ აი ამის გამო და იმასაც რომ ვითმენთ, ქია წულუკიანი სვანი ქალი კულტურის მინისტრი რო არის, უკულტურო კულტურის მინისტრი და თუნდაც იმ დენზე ვერ ხვდება, რომ ის ჯოჯო იქედან ასაღებია, მაგრამ კარგი ის ვერ ხვდება, ვერ ხვდება. ჩვენ საზოგადოება რატო ეგუებით ამას? ჩვენ რატო არ აგვაქვს ამაზე პროტესტი? აი ზუსტად ეს უნდა მეთქვა, შიგნით ჩვენშია პრობლემა. თუნდაც აქ ქართველი ადამიანი, მე არ მეგონა და ქართველ ადამიანს ისეთი რაღაცის გაკეთება შეეძლო, რაც მინახია, თუნდაც აქეთ. პრობლემა ჩვენშია. გულდასაწყვეტი რა არის, იცი? შენ და მე რატო უნდა დავენდუროთ ერთმანეს? ის ნაციონალია, ის ქოცია, ის ჩვენ საქართველო გაყვეს შუაზე, გადაკიდეს ქართველები ერთმანეთს, გააბოროტეს, რომ ის თურმე ნაცნობ, შენ და მე ვინმე რამეს გვიკეთებ, ისინი ინკლავობენ, აისვამენ, აისჭამენ, ფულიც აქვს, რომელიმე თანამდებობის, რომელიმე წევრის შვილი იყო აფხაზეთის ომი, იყო ახლახან ომი, რომელიმემ შვილზე ხო ზედმეტია საუბარ, ნათესავი გამოუშვა იმ ტყვიების უზუნის? არა, არც არასდროს გამოუშვა. ერეკლეზე რო პრეტენზიები აქვს, ერეკლეს არც ერთი თვითონ ომობდა, თვითონ ომობდა. არა, მაგათ ერთმანეთის სიყვარული გვაქვს დაკარგული. მე ერთ რაღაცას მოუყვები ახლა, უბრალოდ აქაურ ადამიანებს, რომელმა აქ ჩამიხუტა იმ ხალხს მინდა მოეფერო და აქიდანვე უთხრა მადლობა. Ну, ახლა ისე არის ესე. მე ისეთ სიტუაციაში მომიწია შვეიცარიიდან გადმოყვანა ჩვენმა მეგობარმა ახლობელმა. გადმოგვიყვანა მერე აქ. Ну, ღამე გაგვეთა შუა ქუჩაში. თელი ღამე მეუღლესთან ერთად ღამე რო გაგვეთენები და მილანში ჩამოგვიყვანეს. მე ამას რატო ვამბობ? მეორე დღიდან ახლა ქალბატონმა მიგვიღო, მივიხედავდი იმისა, აქ ყველა წვალობს. ყველა წვალებლად არის ჩამოსული და ამდენ გოგოებში უხერხულად გძობ თავს, ისინი ვერ არიან ისე თავისუფლად. და წავიდა ბინის ძებნა, რომ რამენაირად თან თალკე ჩემი ტკივილები ახალი გამო სავატყოფოდან გამოვედი და პირდაპირ გავჯოხები ხასტები. ხო და მე რატო ამას რატო ვამბობ? ესენი დატრიალდნენ უცებ, რომ ბინა ქართველისტი და უხსნიდნენ, რომ ჩვენი ქართველი კაცი არის ავადარი, სიმსივნე არის, ბინა ჭირდება. და გაგონებაც არ უნდოდათ, მოიცა ასე პასუხი ასე იყო, მოიცა რა ავადარის ყველა. ქართველი კაცი არ გამანდომა. ახლა სადაც ვარ, იტალიელი არის კაცი და მეუღლე უკრაინელი. ამათმა როგორ ახლაც არ ამაქვს მე გადახდილი ფული ამთვის და რა თქოს ამათმა, შენ ოღონდ კარგად იყავი და ფული არ დაიკარგება და ვცხოვრობ როგორ საკუთარ ოჯახში. ამას ეს ყველაფერი რატო თქვი, იცი? არიან ისეთებიც, კიდე რომელიც საკუთარი თავის იქით ვერ ხედავ. მე აქ დამხვდა ჩემი ძმა, რომელიც 25 წელი არ მყავდა ნანახი, კაცმა რომელმაც საკუთარი აი რო იტყვი რა, ისე დამხვდა, რომ აი თავის ლუკმას რო შენ მოგწევს, ეს კაცი არის ჩემი ძმა, ზვიადი ჟორჟოლიანი, რომელიც მარტო მე მისთვის ძმა კაცი ვარ, მაგრამ მას აქ ნებისმიერი ქართველი დაჭირვებული, თუ ვინმე შეხვდება, რო დაჭირდეს მის მაიკას, გაიხდის ჩააწვის ისეთი კაცი. არიან ესეთი
ვაჟკაცები წარა სამწუხაროდ არიან ისეთები, რომ არ მოგინდება. არ მოგინდება და იმ ხალხის მიკვირს კიდო, აი უცებ რაღაცას გაიგებენ და დაიწება პოსტაობა, მე მსხვენია ქართველი რო ვარ, მე ისა, მე ესე. თქვენ ეთყობა ამას ვინ წერთ, არ გინახიათ აქ სხვა ქვეყნის წარმომადგენლები რას ამბობენ, რას აკეთებენ და როგორ იქცევიან. არა, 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 არა. მე ეს ვიტყვი რა, ბოდიში სიტყვა არ დატო. რომა, ვინც ამბობს იმას, რომ მე მწვენია, რომ ქართველი ვარო, ნუ წვენიათ. იგენი არც არასდროს ყოფილან ქართველები. იმათ ვარ. გულდასაწყვეტი რა არის, იცი? ადამიანი, ხო, ადამიანი, ხო შეიძლება ჩვენ ადამიანს, რომელსაც ახლობელზე მაქვს საუბარი, ის არ უკითხია, იმისი დრო არა აქვს. როგორ ახარ? ხო, სიმსივნე მაქვს, კაცთა ვებძვი. როგორ ახარ? იმის რო არ მოუკითხია. არ მოხსენ, მაინდამაინც შეფერებულია რა ვარ მე, არც ერთზე, არც მეორეზე, დაუკითხოს და არსა, იმას გამოე სააკაშვილს გამოქომაგებიან. იმისთვის აქ დრო და წავიდა ბრძოლა და იგი მებძვიან. მე რას მებძვი, კაცო? სააკაშვილი და ივანიშვილი იმათ თავისი გზა აქვს, ისინი ცხოვრობენ ბედნიერად. მე და შენ რატო ვენტერებით რის გულისთვის? ჩვენ ხო გამოსავალი უნდა ვნახოთ, რომ პირიქით გავაძლიეროთ ერთმანეთ. 30 წელია, 30 წელია ჯოჯოხეთში ვარ. ერთი და იგივე სახეების ბრუნვა. 30 წელია. და იძახიან მერე, აი ომი, რომელი აი ეს თუნდაც ელგეტე ხალხი აი რომელი ცისტერი, რომელი ერთი მიდის იქ, როცა საქართველოს სწირდება, მამირუშილობა სწირდება და ტყვიები თქვენ როცა წვიმაში იყავი, ტყვიების წვიმაში ის ხალხი სად იყვნენ მაშინ, რომელმაც მერე დავა დაგიწყეს, რომ თურმე ჩვენ ბნელები ვყოფილვართ. სად იყვნენ ბნელები და ერთი მოღალატეები, რუსეთის აგენტები და მთელი ეს? ახლაც იგივე სიტყვებით, უნდათ ომში ჩათრევა ისთვის, რომ ვაჟკაცები გაწყიტონ და მერე ამ გადაჯიშებულმა, გადაგვარებულმა ადამიანებმა იბლატაონ მერე საქართველოს. ბაჭირო, მაქარაშვილებს და პატარაიებს და ლომჯარიებს და ბოდიში ამ ორგანიზაციას ქვია, ასე ფუჩუს და კუტუს და ამა დარჩებათ ქვეყანა და საბოლოოდ ვინც ავარ დარჩენილი გაგწყვიტავენ და დაამთავრებენ ამათ. მაგრამ მაგათ ერთი რაღაცა არიციან, იცი? მაგეთ ის არის ანუ 50 წლის მანძილზე ჩვენებმა ბნელებმა ისწავლეს ჭკუა და თუ ეს მოხდება სანამ ერთთან საუბრად წავალთ პირველი შიდამტრის გუბეებს დავაყენებთ ეს არიციან მაგათმა და არიციან რა სიტყვები არიციან კონდენ სიურპრიზად ყველაზე მეტი გულსატკენი რა არის ერმილე იცი მე ვაკვირდებოდი მაშინაც შენ გადაცემებს როცა გარე იყო დავა და რას ვერცხი უბრალოდ იცი ასიარში დარასები ბალახი და მეორე დღეს თურმე ადამიანის უფლებად დაურღვევიათ და მეორე დღეს ისეული გადაკეთეს და ნახარიას ბოდიში მოახდევინეს პიდარასები დავით გარეთ შედავებიან და ხალხი რომელიც უნდა დარაზმულიყო, წასულიყო. დავით გარეთ შედავებიან დედაენის ბაღში ქონდა შეკრება, რასაც ქართული სულისკვეთება თქვია. იქ არ იკრიბება ხალხი, კამიგე, ამ ხალხის ფიქრის. იქ არ მოდის, სადაც სამშობლოს სჭირდება. იქ სადაც თუ ხელი გაარტყი, სილა გაარტყი. არა, რატო გიყვირს? რატო გიყვირს, რომ მე არაფერი არ მიყვირს ჩემთვის? შეიძლება იმიტომ რომ მე უშუალოდ ვიყავი მაგ სიტუაციაში, მაგრამ გეტყვი, რატო არ მიყვირს, იცი? სრულ ლიდერებით არის ავსებული ქვეყანა. აი მე ელემენტარულს გეუბნები, როდესაც მე დამიჭირეს დიდგორობაზე იმის გამო, რომ დიდგორობის აღნიშვნა გვინდოდა. აი ამის გამო ხო დამიჭირეს? აი გეკითხები, რომელმა ეროვნულმა, თუნდაც ჩემმა ყოფილმა თანაპარტიელებმა და თანამებრძოლებმა შეძლეს და ხმა მოიღეს და არათუ ჩემთან ტელეფონის ზარი და ხმის ამოღება Facebook-ზე ვინ შეწერა, ვინ გაბედა რომ ელემენტარული კომენტარი დაეწერა. არც ერთ. იცი ერმილე, აი აქ მინდა ვისარგებლო იმ ადამიანებზე, ბევრი ახლა კომენტარები მოდის ის ამბობენ რავლობიჩი საუბრობენ, რომ
აი სვანები. სვანები არასოდეს არ დაეცემიან, არასოდეს დაიჩოქებენ და სვანები უღირსი არასოდეს არ იქნებიან და როდესაც ერთეულებზე გვაქვს საუბარი იმაზე თუ ვინ გააკეთა ყველა მკეთილი ინებეთ მთლიანი სვანეთის სახელით არასოდეს ილაპარაკოთ. თუ პრეტენზიას აფიქსირებთ ადამიანის მიმართ, დააფიქსირეთ იმაზე, ვინც შეურაცხყო, ვინც გააკეთა. მეორე, სვანები რას ვითვლებთ? სვანები არასოდეს არ ითმენენ და არც მოუწყვეტიათ ის, სადაც კაცობა და სადაც ღირსება და სადაც სამშობლო სჭირდება, არავის არ დაავიწყდეს ო პირველი, პირველ ხაზზე სვანები დგანან. და უბედურება ის არის, რომ ჩვენ როცა ვჭირდებით, როცა ვჭირდებით, მაშინა ვართ ყველასთვის კარგი, გამიგეთ, თორე როცა აღარ ჭირდება, მაშინ მარტივია ზოგიერთისთვის მთლიან სვანეთს შეხვს. სვანეთი ოდის კაბეით. მე რაღაცა რა, ვისაც საერთოში ხუთი თითი, აი ეს ხუთი თითი არ არის ერთნაირი, ხო? ვისაც საერთოში ცუდად უნდა სვანეთი მოიხსენიოს, ნებისმიერი ქართული კუთრაშია მარტო სვანეთი. მე რაღაც სვანეთზე განსაკუთრებით აკრებილი, რომ შემარცხენა იმით, მე ხო იცი ეს რატოც ხდება. იმიტომ ხდება, რომ სვანეთში მკაცრად შემორჩენილი ადათ-წესი და ტრადიციები არის და თუ შეიძლება ქალაქში ეს მეტი იოლად შეძლო და დავიწყო ხალხს კუთხეში და სოფელში და მთაში უფრო რთული არის. ამიტომ ხდება ეს მასირებული შეტევა. და ვინც იმას ამბობს, რომ მთელი სვანეთი და სვანებს და იმას ეხება, ხო? ვეც ახლა მე რა უნდა ვქნა? თუ კი აი ეს ნაძირალა არა ანა სუბელიანმა იცეკვა იმაზე, რა ქვია, 9 აპრილის მემორიალზე. ხო? აი რა ჩემი ბრალია, მე ელემენტარულად კითხოს სვამ, ხო? ეგ არა. არა, ეგენი მოწამენ ელექტრიასაც, სისტემები და სასწაული და სხვა რაღაცას ვამბობ, სხვა რაღაცას ვამბობ. ჩვენი ვაჟკაცები ციხეში ჩასვეს, რომ სისტემების დროშა ჩამოხიეს. კი ბატონო. ეგ ბატონო. მე რა უნდა, მე რატო უნდა ვაგო ანა სუბელიანის გამო სიტყვაზე ვამბობ. რადგანაც იმას სვანური გვარი აქვს და მიკეთებენ აქცენტირებას ამ ყველაფერს. კაცო, ჯერ ერთი ამას რო სიხარულით წერ და ამბობ. ნებისმიერი ქართული კუთხე თუ შერცხვა და ნებისმიერი ერთი ქართველი თუ შერცხვა. შენი სირცხვილიცა, ეგ მე ასე მიმაჩნია პირველ რიგში, ეს რატო გიხარია? ამას ვერ ხვდები. ეხლა მეორე, საერთოდ კუთხეს, როდესაც საერთოდ კუთხეს გვარს, საერთოდ რომელიმე ეთნიკურ ჯგუფს, რომელიმე რელიგიურ გაერთიანებას ერთიანად როცა მოიხსენიებ, პირველ რიგში შენ ხარ უსინდისო. იმიტომ ხარ უსინდისო, რომ არ შეიძლება ერთიანად ყველა მოიხსენიო. მე და მეორე, ბიჭო, არ არსებობს გვარი, თვითონ შემარცხვენელი მაინც რო არ ყავდეს. რატო უნდა მიკვირდეს ახლა მე, რომ ამხელა კუთხეს 1 2 3 თუნდაც 10 და 100 შემარცხვენელი ყავდეს. რა სხვა კუთხიშვილებს არ აყავთ? ყველგან ვინც მაგას იძახის, პირველ რიგში სარკეში ჩაიხედოს და თუ საქართველოს რომელიმე კუთხის გადამწყვეტ უნდა ერთიანად ჩათვალოს, რომ ჯერ პირველ რიგში საკუთარ თავს ლანძღავს და საკუთარ დედას აგინებს. უხბე, სასაუბრო ბევრი მაქვს, გვიანი არის უბრალოდ. დაგემშვიდობები ახლა მე საქართველოში. ერთი პიტა ამისთვის არგებლო იმ ხალხს, ვინც დღესაც ბრძოლობს იმისთვის, რომ ეს ყველაფერი სიბილწე, სიმახინჯე, რაც ქართული არ არის, ამას ეწინააღმდეგება. კარგი იქნება, რომ ერთი მთელი ერთობით ძალით ჩააკითხოთ იმ ხალხს, ვინც სვანეთში უდიერად ექცევა, ხუცსაც, ტრადიციებსაც და ყველაფერს. ერთი რაღაცა მინდა თქვა, მულახელი ერთ-ერთი მედიატორი, კარგი სვანი მარცხდები ნავერიანი იყო გვარად ყოფილა, მოსამართლე შეხვდა რაიონში და მოსამართლე არის სახელმწიფო კაცი არის და დაუსვია კითხვა. მე დაშენდო, რომელი თო კარგი აა მედიატორა ბულახელი დიდინჯი თუ პასუხა, ე ამას მე ვერ გიპასუხებ. ეს თუ აგერ ახალ და მოწაფე ჩაიჭა, ნუ თუ გასწია ადამიანი მეგონეო შენო და ვერ ყოფილხარო, მეო მოსამართლე ვარ,
აქვს მასამართლებოდა. აბარ შედად უკასა იმ ხალხს, რომელსაც შენ ასამართლებ, მე მე ვასამართლებ და ვარიგებ ერთმანეთს. მე და ჩვენ იმ ქვის შვილები ვარ. სადაც მობა, სატანა, ღირსება, კულტურა, ადამიანობა აიდანაც ქვის შვილები ვარ. იმედია გამოსწორდება და ისევ ის ისეთი სულისკვეთების, გორიაკახიანები, ხერგიანები, ისევ ის გაბლიანები, ისევ ის იოსელიანები, ისევ ის ბონიანები, ისევ ის ვაჟკაცები ადგებიან იქ სადაც საჭიროა, რომელიც არამარა ლგბტ-ს და პიდარასტების სამწელს სადურ ფუტსა ფეხბურთში არ ჩააბა. იმედია არ დაიჭ იმედი მომავლის ყოველთვის უნდა ვიქონიოთ, მაგრამ ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენს გარდა მაგას ვერანაირ ვერ გამოასწორებს. თუ ჩვენ გვიყვარს წინაბარი, მოვა დრო და ჩვენს გავხდებით წინაბრები. ამიტომ თითოეულ სვანზე, თითოეულ კუთხეშვილზე არის ეს ყველაფერი გადმოსული და თითოეული სვანი არის ვალდებული ზუსტად იმ სვანეთისთვის იბრძოლოს და იმ საქართველოსთვის იბრძოლოს, როგორც წინაპარმა მოგვიტანეს. ამიტომ ვიბრძოლოთ ჩვენ, ოტია იოსელიანი, მე ბედნიერია, რომ ეს ადამიანი იყო ჩემ ბავშვობაში, აი რო შევხვდი და მის მერე მოყოლებული რომ მქონდა ურთიერთობა და უბედნიერიც ვარ, რომ ვიცნობდი, ეტალონი ადამიანობის, ხო, და ის ამბობდა ესეთ რაღაცას. ჩვენ გჭირს ერთადერთი რამ, ამას ქვია ეროვნული გამოთაყვანება. ხო და დავასრულოთ ეროვნული გამოთაყვანება და ყველაფერი კარგად იქნება. გადავეკიდები ჩვენ ქართველები ერთმანეთს, ხო შეიძლება რომ დაუშვათ, დაუფიქრდეთ, რომ მე და შენ ქართველებს გასაყოფი რა გვაქვს? არაფერი. ის რომ ის ნაციონალი ეს მუხმე საქართველოს ღირსებას არ აქვს. მუხმე, შეიძლება ერთ რაღაცა გითხრა? ჩვენ ახლა დავუთ იმაზე, რომელიც დათა თუთაშხიაში არის ძალიან კარგად აღწერილი. ზნეობა დაგვარგეთ, სიყვარული დაგვარგეთ. ერთსაც და მეორესაც როდესაც დავიბრუნებ, მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. ამ ამაღლებული გრძნობაზე შემომხვე პირველ რიგში მალე გამოჯანმრთელებას, მშვიდობას და სიკეთეს გისურვებ. მალე სიცოცხლეში დაბრუნებას, ასევე ამდენი ემიგრანტი გვიყურებს, აი ნონა დადვანი გვიყურებს, ემიგრაციაში წავიდა ეს ადამიანიც, რომ მოვდიოდი მაშინ მახსოვს მისი ცრემლიანი პოსტები. აქ ერთმელე უბრალოდ ხაზი მინდა გაუსვა. მე მეწოდება ჩვენი ქართველი მანდილოსნები. გოგს გონია რომ რა უწევს იმას ევროპაშია მუშაობს ევროებია. იმ ხალხის გასაგონად რომელიც ასე აზროვნებს რა უწევსო? ამათ ის უწევს. ნიკაპთან იკრავენ ცრემს და დილას ბალიში სულია ოჯახის მონატრებით. ოჯახზე ფიქრით და იმით, რომ როგორ დახვდებიან შვილები, როგორ იქნებიან. სამწუხაროდ, ბევრი ისე წავიდა ამ ქვეყნიდან, დედა შვილმა ერთმანეთი ვერ გააჩინეს. საბოლოო დღეს ვერ დაიტირა ვერც შვილმა, ვერც დედა, მისე მიიყვანეს საქართველოს. აქ ჩვენი ლოგოები, ქალები, გმირები არიან. გმირები არიან და მერე დგებიან და მიდის ორჭოფობა, ჭორაობა, ყველაზე ცუდი რას არის, თორმე ის შენ თუ ღირსეული კაცი ხარ, ვაჟკაცი ხარ, იმის მაგივრად რომ შენ სხვისი ცხოვრება გააკრიტიკო, იქნება იმით დაინტერესდე რა უჭირს შენ მას გვერდში, აქ ყოფ თალბატონს. თუ გააკვირებს შენ იმით, რომ ძმის მონატრება აკლია იმას, ოჯახის მონატრება აკლია, შვილის მონატრება, ქართული სული აკლია, იმით თუ გააკვირებს შენ იმას, გაბიგე? იმით თუ მოეფერებს გავა შევავს ერთმა. მუხვე, მე ერთ შენის ნებართვით ერთ შეწორება შევიდა. აი ჩვენ ამბობდით ახლა რა ევროპაში და როგორ რთულად გვიწევს საზღვარგარეთ ცხოვრება და გაკაფვა რა მართლა ამ ტევრის, რასაც საკუთარი თავის დამკვიდრება ქვია ამდენ ჯულის ადამიანთან ბრძოლა და რაღაც, მაგრამ ერთ რაღაცას ვიტყვი რა. რაღაც რო გამიჭირდეს ხო, მაინც არ მეშინია რა არაფერს, კაცი ვარ და გავიტანთ და ქალმა რა ქნას? ქალმა რა ქნას? რომელიც ჩამოსული არის მორჩილად
პატიოსნად შეპირდნენ სამსახურს, იქ რო ისე არ აღმოჩნდეს, მერე ისე რო არ აღმოჩნდეს, სად წავიდეს? კაი, ჩვენ კაცები ვართ, ქართველი ქალი, ქართველი ზნეობით ძალიან რთულად ამ ყველაფერს თუ გადაიტანს. და მე მაგზენდება 2011 წელს თურქეთში გადავდიოდი, მქონდა ტური, მქონდა ასე რომ ვთქვათ, ახალგაზრდა ბიჭი ვიყავი და ანტალიაში მივდიოდი დასასვენებლად, კაი პონტში რო იტყვიან ისე და სამთვიანი ისინი იყო შემოღებული გადასვლა გადმოსვლები და მანდილოსანი გადმოდიოდა და როდესაც გადავედით საზღვარზე და შტამპები ჩაგვერტყეს, აი ყურებიდან არ ამონდის ამ ქალის ესე ამოხნეშა რა. ღმერთო ჩემო, როდის გავასამე თუ უკან დაუბრუნდეო. და რამდენი ესეთი? რამდენი ესეთი? მე ვიტყვი რა, შრომითი ემიგრაციაში ქალია თუ კაცია, საკუთარი ოჯახის გმირი ნამდვილად. კი, საკუთარი ოჯახის გმირი. ესე რა, ქვეყნის გმირობა, ქვეყნის გმირობა ცოტა, ავის მე ამ ყველაფერს ცოტა ძიმეთ უყურებ და რთულად უყურებ ამ ყველაფერს, რა იცი? მაგრამ საკუთარი ოჯახის გმირები ნამდვილად არის. მე აქ ვყოფ ნებისმიერ ემიგრანტ ქალბატონს უსურებ ერთადერთს, რასაც უსურებ, გამძლეობას და მალე დაბრუნებას თავის სამშობლოში და სახელმწიფოს კიდო გამოეჩინოს გულისხმიერება, თუნდაც ის რომ მას, რომელსაც არ შეუძლია თავის ავადმყოფებს მიხედოს, მოუაროს. სხვა ქვეყანა რო უვლისტავ ჩუქნის სიცოცხლეს, იმას ვაინც ნუართვებთ. კარგი რომა. ვერთვა დაგროცოს და მალე ყოფილიყოს ასე საუბარი კი არა, პირადად ერთობით ყველა ღირსეული ემიგრანტი ჩასულიყო საქართველოში და ერთობით მოგვეთხოვოს ყველა იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც თანამდებობა უფრო მეტია ვიდრე ღირსება. კაცობა არ მისი არ გეშინია და თანამდებობას კარგავი მისი როგორ უწესდეს ადამიანს, ან რას ღებულობ. როცა დაჯდები სუფრაზე და ჩნაპები მუდე, კიდე ერთხელ ვამბობ, ადამიანები ორისა არიან: მატერიალისტები და არამატერიალისტები. ვინც მატერიალისტი არის, მისთვის თანამდებობა რწმენაზე, ტრადიციაზე, ადათზე ბევრად მეტი დგას. ვინც არამატერიალისტები არიან, მათთვის ფული, ქონება, თანამდებობა და ამქვეყნიური განცხრომა ეს საერთოდ არაფერს არ ნიშნავს. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ ორ ერთმანეთთან შეუზავებელ საზოგადოებასთან, რომელიც როგორც ზეთი და წყალი არასდროს არ შეეზავება ერთმანეთს. თუ ახლა ვინმე სავლე, პავლე გახდება, მე ამას მივესალმები, მაგრამ ეს მართლა უნდა მოხდეს. მე ასე ძალიან ცოტა მინახია ცხოვრებაში. ეს გადაყვარებული ხალხი ყოველთვის იყო, ეს ახლა არ დაწყებული. გადაყვარებული ყოველთვის იყო, მაგრამ არა, ჩემო რომა. არა რომა, ადამიანები ახლა არ დაწყებულა. ჩვენ ყველაფერი ჩვენი თაობის გვიკვირს, ჩვენ თვალთახედვის გვიკვირს, თორე რაც იყო, როდესაც კაინმა მოკლა აბელი, მის მერე რაც მოყვება, ადამიანის ბუნება არ შეცვლილა. შეიცვალა სამყარო, კომფორტული ცხოვრება შეიცვალა თუ არა, არ შეცვლილა ადამიანის ბუნება. ადამიანის ბუნების პროგრესი არ მოხდა, რა მოხდა? მხოლოდ მეცნიერ-ტექნიკური პროგრესი. პირიქით, ადამიანის ბუნება უფრო დაეცა, უფრო გათახსირდა, უფრო გაფუჭდა, უფრო გახდა გარყვნილებისკენ, დეგრადირებისკენ, შუღლისკენ, ღალატისკენ და ერთმანეთის ზურგში დანის ჩაცემისკენ. მეინდგარი, მე მინდა დამაღლებული გრძნობაზე დამესრულები ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც მინდა ამაღლებულად თქვა ეს ყველაფერი. ქვეყანას, რომელსაც ამდენი გმირი და ამდენი წმენდანი ყავს, ამდენი გენიოსთან, მას გადაშენება არ უწერია. საქართველო გადარჩება, საქართველო გადაევლის და იქნება მოგური. როგორი იქნება, მე ეს მადარდებს. აი ბატონი ერეკლეს ამბავს მოიკითხავთ. აუცილებლად, აუცილებლად ბევრი და აი ბევრ შეძლებულ ადამიანს უნდა უთხრა. მთელი საქართველოს სირცხვილი არის თუ ეს ყველაფერი ასე არის. ერეკლე არავის არაფერს არ თქოს. ჩვენ ვართ ვალდებული მათ გვერდით დაუტყეთ. ადამიანი კოლორიტი, რომელსაც
საზღვრებს გარეთ აქვს და აქვს და აწყობს თავის კულტურას, თავის წეს, თავის იმისთვის არ ყოფილა. ყველაფერს თავი დავანებოთ, აგერ მამუკელაშვილმა უღირსების პროტესტი ნიშნად თავი დაიწვა. ბაჟკაცმა კაც რომელიმე ტელევიზიამ გააშუქა, რომელიმე სოციალურ ქსელში მოიკითხა მისი გაჭირვებული არა და ერთმა რამონზე კომენტარში ეს რო ყოფილიყო თქვა რუსთავიორის კორესპონდენტი იყო მე მგონი ეს რო ყოფილიყო LGBT ჩვენ ხელისუფლების გადადგომას და გზების გადაკეტვით და მუქარებით დაიწყებს რომა ამ დღეს ჩვენ არაფერს არ უთმობთ მოძალადებს და რამ აინტერესებს ხო იცავენ LGBT პროპაგანდას ეს მათი ცხოვრების წესია კი მათი ცხოვრების წესია მარა არ დევნიან საქართველოდან იმ ხალხს რატო დევნი საქართველოდან ვინც ვაჟკაცურად გებძვის და გეწინააღმდეგება იმის გამო რომ შენ საქართველოს შეურაცხყოფის უფლებას არ გაძლევ რომ არა მაქს უცხო რაღაცა არის რა მე გეტყვი ძალიან მარტივად ჩემ მეგობარი არჩილ ტატნაშვილი ოდესაც მოკლეს და ტანბაში ამოხადეს სული იმიტომ რომ ქართულ დროშას ფეხი არ დაადგა მაშინ ყველა ეკერა ენაზე არჩილ ტატუნაშვილი მაგ გვახსოვს ეს ყველაფერი მახსოვს ცხონებულის დაკრძალვაზე ერეკლე სავლიანმა თქვა ძალიან დიდი სიტყვა იმპერია რომელიცო არდაცული ვაჟკაცის საფლავს დააპატიმრე გვამს დააპატიმრებს იმპერია საქმე კარგად არა აქვს ასეცა ხელის გულზე ხდება ეს ყველაფერი ჩვენ თავწინ ხედავთ მე უბრალოდ რას ვამბობ ეს კატეგორია ამ კატეგორია ხალხსულ ენაზე ეკერათ არჩილ ტატუნაშვილი დაახლოებით ერთი კვირა არის არჩილ ტატუნაშვილის მამა გმირის მამა გარდაიცვალა და ჩემი გამოცდილებიდან შემიძლია ერთი თქვა გმირობაზე მეტი რთული გმირის ოჯახის წევრობა აბა რომელიმე და რამე გაგიგია არც კი მიიღირს მაგათი საუბარი მაგათი მოსმენა მე მიიღირს ის ჩვენ რას ვფიქრობთ და ჩვენ გავძლიერდეთ და ჩვენ მოვიმატოთ ძალაში და ენერგიაში უფალი ქმარავდეს ძმო ჯანმრთელობას ერთი თხოვნა ბოლოს ვასრულება ამით ერმილე ერთი თხოვნა რომ ნუ გაძავზით ქართველები პოზიცია ოპოზიციას ჩვენ ვიფიქროთ ესენი ჩვენ კარგს არ მოგვიტან ჩვენ ვიფიქროთ რითი გადავარჩინოთ საქართველოს ადამიანები რომელიც სარწმუნოებას გვებძვიან რომელიც იმას გასწავლიან რომ შენ ბავში როზი ხარ ბებიას ბაბუას კამი არ დაუთმო თურმე შენი უფლებები ირღვევა თურმე მე თუ ერი ბრძენი ვართ რატო ვერ ვსვამთ მას თავის ადგილზე აი ჩვენ მოდი სიმართლე ვთქვა არ გვიყვარს ჩვენი სამშობლო ისე როგორც უნდა გვიყვარდეს და არ გვიყვარს ჩვენ ერთმანეთი ამიტომ ხდება ეს ყველაფერი. ჩვენ რო ერთმანეთი გვიყვარდეს, ჩვენ რო სიმშვიდობა გვიყვარდეს, საერთოდ ვამბობ მასაზე ერთეულებზე, არა მაგ და 1% და 2%-ზე, არა მაგ საუბარი. ეს ასე არ მოხდებოდა. არავინ დაუთმობდა იმას, რაც უყვარს თვითონ სხვას. არავინ არ მიცემდა უფლებას შეურაცხყოფა მიაყენოს იმას, რაც ისე ძალიან უყვარს. დედავე, ესე იგი ჩეჩენები, მე ვიყვარ ჩეჩენი ხალხი და რატო? სოციალურ ქსელზე ადრე გახსოვს ალბათ შენს ადრე ვიღაცა გამოვიდა შურაცხაც იქაც მუხვე იქაც ახლა დეტალურად რო ჩაუყვე არა ვერას ვამბობ პარამეს ვამბობ ჩეჩნებზე დაიწყეს შეურაცხყოფელი სიტყვებით ლანძღვა გამოიყვანეს სახალხოდ მოათხოვინეს ბოდიში ჩვენ პატრიარქს გვიგინებენ რეაგირება არა გვაქვს ჩვენ შემიძლია კიდე ერთხელ ვიმეორებ ის წერეს დაუჭირეს დაანებე თავი მასას დაანებე კაცი დამინჭირეს იმის გამო რომ დიდგორობის აღნიშვნა მინდოდა ჩემ ქვეყანაში. ჩვენი ერის ყველაზე დიდი გამარჯვება. არა მაგ უბრალო მასაზე, ჩვეულებრივ მაცხოვრებელი მასაზე საუბარი, რომელსაც არც გაუგია ეგამდე მერე გაიგეს. მე მაგ შეკითხვა ივრეწოდებულ ეროვნულებთან. ნუ თუ მე ვიქნებოდი, თუ
თუ იქნებოდა რომა ხარძიანი, თუ იქნებოდა იაგო ჭანტურია, თუ ნებისმიერი. Ну то есть упро მნიშვნელოვანი იყო იმაზე რომ ქართველ კაც არ მიცეს იმის საშუალება რომ აღენიშნა დიდგორობა. ერეკლე საღლიანს არ მიცეს მას ეს საშუალება რომ დიდგორის 900 წლის თავზე სიტყვა ეთქვა. ვაჟაო თარაშვილს ტარიერ ხახერაულს და დიდგორზე პირბადეებით იდგნენ. ჩვენ ამ საზოგადოებაში ეს არაფერს ნორმაა. ჩვენი საქმე ცუდად კი არა. იმაზე ბევრი ცუდათა ვიდრე შეიძლება ვინმე იმიქროს. რა დარჩენილი აი ის გამო ფიზდეთ და ისიდგეს მაგრა თორე ეს დამთავრებულია მასაზე საუბარი დამთავრებულია ჩემო რომ თალე არ გაგუწირავს ერმილე საქართველო ყოველთვის სიტყვის თავის ეს ეს ამოხდე მართლა გვიანი არის და შვიდობას გიცურებ გამოჯამრთელებას კარგად იმედია იმედია ისეთ საქართველოს ვიხილავთ როგორც ჩვენ გვინდა იმედი კი იმედი ნამდვილად არის ერთმა ალოცოს ჩვენი ემიგრანტი გოგოები რომელიც რთულ ვითარებაში არიან ყველას უსურებ მშვიდობიანად დაბრუნებას საქართველოს. ყველა ავადმყოფ მინდა მოვეფერო ვისაც ფიზიკურად უჭირ ყივათ. ყველა ჯანმრთელი დაბრუნებული ყავით გაფარებული საკუთარ ოჯახს. მეთმა დაგულოთ. თვითონ უნდა იქნება გავიყოფით საქართველო ჯერ ისედაც პატარა ვართ. და იმ პატარა ერიდან ნახევარი ემიგრაციაშია. ნუ დაუწყებთ ერთმანეთს დავას, ამას, სპორს, რომელი როგორია. პირიქით ერთად დავდგეთ და ვაიძულოთ გააკეთონ ის, რაც საქართველოს წინ წაწევს. აი მაშინ იქნება ჩვენ კაი ქართველები. მეტყვა დაგლოცოს საბა და გაგახარ. მეტყვა დაგლოცოს რომ მეუღლეს მოკითხვა გადაეცი ჩვენგან და ახალი ქართველი. ამადროებით. მოკლედ დაგემშვიდობებით მეგობრებო, დიდი მადლობა ყველას ახლოსმოძიებელზე ყურადღებისთვის. ეს არის ჩვენი რეალობა. ეს არის ვირტუალური რეალობა კი არა, რეალური ვირტუალურობა, რაც ხდება უბრალოდ გადმოცემთ ინტერნეტში. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ რო გვიყვარდეს ისე როგორც უნდა გვიყვარდეს სამშობლო, ჩვენ რო გვიყვარდეს ერთმანეთი ისე როგორც უნდა გვიყვარდეს, მაშინ არ გვექნებოდა ეგ ყველაფერი პრობლემები და გვწამდეს უფლის რაც მთავარი. ჩვენ არ გვიჭირს ეკონომიკაში, ჩვენ არ გვიჭირს რაღაცა ფინანსურ საკითხებში, ჩვენ ერთადერთი რას გვიჭირს, ესაა ზნეობა, რწმენა და სიყვარული. როდესაც ეს გამოსწორდება, მაშინ გამოსწორდება ყველაფერი. თუ ეს ისე არ იქნება, უფრო და უფრო და უფრო უარესად იქნება ყველაფერი. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის, გემშვიდობებით, უფალი გვარავდეთ. დამდეგი კვირიკობის დღესასწაულის მადლი მოუცეთ სულიერი სიმშვიდე და იმედი მომავლისთვის.